დილომშვიდობისა დღეს 30 სექტემბერია, ორშაბათი, ახალი სამუშაო კვირა დაიწყო და მასთან ერთად განახლდა დილის გადაცემა განთიადის დღევანდელ ეთერს კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე გაუწევით. ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ. სასიამოვნო დილას და ნაყოფიერ სამუშაო კვირას გისურვებთ. ჩვენ კი უახლოესი საათ 9:30 განმავლობაში შევეცდებით, რომ საინტერესოდ დაიწყოს თქვენთვის ორშაბათის დილა. ვიდრე გავიგებთ ანონსს და წარმოგიდგენთ სტუმრებს და თემებს, რომელზეც ვისაუბრებთ დღეს დილის გადაცემაში, მანამდე მოვისმინოთ და ვნახოთ თუ ვის იხსენიებს დღეს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია. დღეს ახალი სტილით 30 სექტემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს პისტის, ელპიდის, აღაპის და მათ დედას სოფიოს, წმინდა მოწამეებს თეოდოტიას და აღათოკლიას, წმინდა ლუკი აქვრივს და მის სულიერ ძეს, წმინდა მოწამე გერმინიანეს, წმინდა იოაკიმეს, ალექსანდრიელ პატრიარქს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ. ყველა სოფიოს ულოცავთ და მოსახელე წმინდანებს ბუნებრივია და მათი მეოხება გეწეოდეთ. რაც შეეხება სტუმრებს და თემებს, ტრადიციულად მოძღვარი იქნება პირველი სტუმარი ჩვენს ეთერში. დღეს მომზადდება ზღვის უბანში მდებარე ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით მექვაბიშვილი. ზიარებაზე და ზოგადად ხშირად ზიარების მნიშვნელობაზე ისაუბრებს ფასოლერო პირი ჩვენს ეთერში. სამყაროს მთავარი წიგნი ბიბლია უკვე განმარტებებითაც გამოვიდა. პროექტი საერთო ჯამში 15 წიგნს გაერთიანებს, როგორც იდეის ავტორები ამბობენ. წიგნი დაეხმარება მკითხველს წმინდა წერილის უკეთ გააზრებაში. პროექტის შესახებ სტუდიაში ისაუბრებენ პროექტის ავტორი, ჟურნალ ყარიბჭის მთავარი რედაქტორი თამარ მამაცაშვილი და თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარის კანონიკური სამართლის კათედრის გამგე დეკანოზი ლონგინოს სუარიშვილი. 28-29 სექტემბერს მეხუთე საერთაშორისო კონფერენცია ტკივილის მულტიდისციპლინური მართვა თანამედროვე მიდგომები ამ თემაზე გაიმართა. ღონისძიების ორგანიზატორი საქართველოს სამედიცინო სპეციალობების ასოციაციის პრეზიდენტი ბატონი გიორგი ჩახავი იქნება თემაზე ჩვენი გადაცემის სტუმარი. გამოვიდა მონეზონ ელენე ნაფეტვარიძის ახალი წიგნები, სახელწოდებით გზები და გზაჯვარედინები, ასევე წვეთის ზღვაში. ამასთან გამოვიდა ასევე დაუჯდომლების კრებული, რომელიც 5 დაუჯდომლს აერთიანებს. წიგნების შესახებ სტუდიაში ისაუბრებს მწერალი მაკა ჯოხაძე. ასე რომ საინტერესო გადაცემა გელოდება წინ და ვიდრე სტუმრები ემზადებიან თქვენთან შესახვედრად, მოვისმინოთ ამინდის პროგნოზი თუ როგორი ამინდი გველოდება დღეს საქართველოში და უკვე მოწვარე შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში სტუდიაში.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სტუმართან ერთად შემოგვიერთდა ზღვის უბანში მდებარე ღვთისმშობლის ყოველწმინდა ღვთისმშობლის შობის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით მექვამიშვილი. მამა დავით, მოგესალმებით, დაგლოცეთ. მერთმა დაგლოცოთ. დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. ხშირი ზიარების შესახებ უნდა ხშირი ზიარების მნიშვნელობის შესახებ გსურს დღეს რომ ვისაუბროთ. ზიარება არის ის თემა და აღსარება ზოგადად, რომელზეც არაერთხელ ვსაუბრობთ და ეს ლოგიკურიც არის და ბუნებრივიც, იმიტომ რომ ზიარება არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საეკლესიო საიდუმლო. რაც შეეხება თუ ყველაზე მნიშვნელოვანია. თუ ყველაზე მნიშვნელოვანი არა, დიახ. გვერგვენის საიდუმლოებებს. დიახ, ცოტა მოგვიანებით ხშირი ზიარების შესახებ გითხავთ უფრო კონკრეტულად, მაგრამ აი ზოგადად კიდევ ერთხელ რომ განვარტოთ, ზიარება რას ნიშნავს, რატომ ვეზიარებით და რას ნიშნავს ზიარებისთვის მომზადება. რას ვეზიარებით, იმიტომ რომ ხშირად არ ვიცით ხოლმე რას ვეზიარებით, უბრალოდ რიგში ვდგავართ და ვიცით რომ უნდა ვეზიაროთ წირვის ბოლოს. მოკლედ ეს ძალიან ვრცელად ასაუბრო თემა არის ზიარების საიდუმლო, ისე როგორც ყველა საიდუმლო, თავად ქრისტემ განგვიწესა და განგვიწესა იმიტომ, რომ ადამიანის გადარჩენა სხვაგვარად არის შეუძლებელი. ღამეს ამას, რომელსაც მიეცემოდა, მოიღო პური, აკურთხა, მისდა მოწაფეებს და უთხრა: მიიღე და სჭამეთ. ესე არის ხორცი ჩემი, აგრეთვე სისხლი ღვინოზე აკურთხა, თქვა ესე არის სისხლი ჩემი. და იქვე მისცა ბრძანება მოციქულებს, ამას ყოფთით მოსახსენებელად ჩემდა. ეს არის მართლაც რომ საცხოვრებელი მცნება, რომელიც ყოველთვის უნდა შევასრულოთ და წმინდა მოციქულებიც, წმინდა მამებიც დროთა განმავლობაში, რომ მაცხოვრის ეს მნიშვნელოვანი და საცხოვნებელი მცნება დავიწყებას რომ არ მისცემოდა, მათ კანონებში, წერილებში შეიტანეს განჩინება იმასთან დაკავშირებით, რომ კაცრი საშელი აქვს იმას, ვინც წირვის დროს მიდის ტაძარში და არ ეზიარება. კერძოდ ჩვენ ვიცით მოციქულთა 85 კანონი და მერვე და მეცხრე კანონები მიმართულია იქეთკენ, რომ ყველა ვინც შედის ტაძარში, იქნება ეს ეპისკოპოსი, მღვდელი, დიაკვანი თუ ეკლესიის რომელიმე წევრი, აქვს მას ვალდებულება რომ ეზიაროს. უნდა თქვა შენ მიზეზი, რატომ არ ეზიარება, თუ იქნება ღირსი შენდობისა, უნდა მიეცეს შენდობა, თუ არა და როგორც უწესრობის მოქმედი განეკვეთოს ეკლესიიდან, რომ სხვებისთვის არ იქცეს სათდურად. თვითონ მთლიანად წირვის სტრუქტურა, წირვის პროცესი თუ ადამიანი სული და გულით და მთელი არსებით ყურადღებას აქცევს წირვის მსვლელობას, ნახავს რომ თავიდან ბოლომდე, დაწყებიდან მთლიანად ბოლომდე მიზნად ისახავს ყველა მორწმუნის ზიარებას, რომელიც კი არის შეკრებილი ტაძარში. მღვდლის საიდუმლო ლოცვები, ასამაღლებლები, წირვის დასკვნით ნაწილში იგალობება მამაო ჩვენო, სადაც ჩვენ ვითხოვთ არსობის პურს, რომელიც რა თქმა უნდა არის პირველ რიგში არის ქრისტე. და თუ კი ჩვენ ქრისტე მოგვეცემა, მაშინ რისგან ვიქნებით ნაკლულევანი და თავად უფალი მოწმობს საკუთარ თავზე, რომ მე ვარ პური, რომელიც ეცით გარდა მოხეთ. თუ კი ვინმე ჭამს ამ პურისაგან, არ მოკვდება, არამედ ექნება საუკუნო ცხოვრება. უფლის სიტყვები რომ, ისე იგი, რომელი ჭამდეს ხორცსა ჩემსა და სმიდეს სისხლსა ჩემსა, იგი ჩემთანაც ადგრომელას და მე მისთანა, უნდა გავიგოთ იმ გაგებით, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთჯერადი, რომ ადამიანმა ერთხელ მიიღოს, არამედ მარადიულად უნდა ჭამდეს და განახდებოდეს ადამიანი ამ უხრწნელი საზრდელით და ჩვენ მოკვდავ ადამიანებს გვაქვს მოცემული მცნება იმასთან დაკავშირებით, რომ უკაცრავად წყალი მირთვით. ყველაზე მთავარი მცნება და მოწოდება ადამიანებისა, ჩვენის და ქრისტიანებისა არის, რომ ვეზიაროთ საღვთო ბუნებას. წმინდა პეტრე მოციქული თავის მეორე ეპისტოლეში საუბრობს ამასთან დაკავშირებით, რომ თქვენ უნდა გახდეთ საღვთო ბუნების თანაზიარნი და სხვა ვერაფრით ვერ მივაღწევთ საღვთო ბუნებასთან თანაზიარებას, თუ არა ზიარებით და ზიარება, როგორც ვთქვით, ეს არის გვირგვინი საიდუმლოებებისა და რაჯობია იმას, რომ ხშირად ვეზიარებოდეთ ყოველთვის, როდესაც ჩვენ გვაქვს ამის საშუალება, ამ ცხოვრებასაც გავლით სიმშვიდით, სიყვარულით, სარწმუნოებით და როდესაც გარდავიცვლებით უკვე ჰაერის მცველები, ეშმაკები, პირსი ბრუნებით ჩვენგან და მარადიული გზა გვეცემა მარადისობისკენ. მამა დავით, ძალიან ხშირად არის ხოლმე ადამიანები, ალბათ თქვენ როგორც სასულიერო პირი უფრო შეხვდებით ამ პრობლემას, რომ აი მე არ ვარ მზად, ვინ შეიძლება ბუნებრივია, როგორ შეიძლება ადამიანმა იმ სიმაღლეს მიღწევს, რაც იყოს ქრისტეს თანაზიარობის, მაგრამ როცა თვითონ რაღაცა უგზალავენ, თავს რო ვიცით მე არ ვარ მზად და აი რაღაც წელიწადში ერთხელ ან დღესასწაულზე მომემზადებიან, რაც შეიძლება მომზადება ამისთვის და აი ეს დამოკიდებულებაა ხოლმე. თუმცა, მოდი პირდაპირ ვთქვათ, ამას ხანდახან ეკლესიის წიაღში უწყობენ ხოლმე, ხოლმე რომ აი შენ მარტო ამ დროს ეზიარე. ეს დამოკიდებულება რამდენად სწორია და როგორ უნდა შევცვალო და რას ნიშნავს მზადება ზიარებისთვის? ძირითადად ეს ხდება ხოლმე დამაბკოლებელი, რომ ესე იგი ჩვენ ვიჩემებთ, რომ ვართ უღირსები, ცოდვილები, საქმეს ესე ჭირდება. თუ გულწვალთ ეს ვფიქრობთ კარგია, მაგრამ ხშირად ხიბლით ხდება ეს. მაგრამ მთელი სახარება, როგორც ველი აღქმა, ასევე ახალი აღქმა, აქებს იმ ადამიანებს, ვინც იყვნენ ცოდვილები
და ძალიან დიდი რწმენა და კადნიერება გამოიჩინეს ღვთის მიმართ. ძალიან კარგია იმის განცდა, რომ ჩვენ სოდულები ვართ, მაგრამ ნუ გვექნება იმის ილუზია, რომ ქრისტეს გარეშე განვიწმინდებით და მივახცევთ სრულყოფილებას. ამიტომ ეს თუ მართლაც განვიცდით ამას, რომ ვართ სოდულები, უღირსები, სწორედ ამ განცდით უნდა მივიდეთ ქრისტესთან და ზიარების წინა ლოცვებში ჩვენ თითქმის ყველა წმინდა მამის ხოვრებაში, ანუ მაშინ არ იქნებოდა წმინდა მამა, რომ საკუთარი თავი შეექო, მართლაც გულწრფელად ამბობენ, რომ სოდულთა შორის პირველნი იყვნენ სიძვა, არაწმინდება, მრუშება, წულხმწნელობა, ყველანაირ ცოდვას ისინი ამბობენ ახსარებას, მაგრამ ამ ყველაფრის შემდეგ ჩვენ დიდი კადნიერებით მოვალთ შენს მიმართ და ვეზიარებით შენს წმინდა საიდუმლოს. ნუ დამწვა მეუფეო, როგორც ინებე რომ ვაგას და პირუტყვას და მიწვენილიყავ, ისე ჩემს უსიტყვ სულში შემოდი და განმანათლე მე. ჩვენ მოძღვრები მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ხელი შეუწყოთ ყველას, თავარია რომ ადამიანმა ნაბიჯი გადადგას და ჩვენ რაღაც დათმობებზე მივდივართ და ვაკვირდებით ადამიანის სულიერ ცხოვრებას, რომ თუ ადამიანს სარგებელი ყოფა ხშირი ზიარება, ნუ შეიძლება რაღაცებზე თვალი დავხვიჭოთ და ადამიანი ხედავთ რა რომ ძლიერდება სარწმუნოებაში, ჩვენც მეტი რა გვინდა რომ ერთობით გავძლიერდეთ და ეს არის ჩვენი საბოლოო მისია, რომ შევუერთეთ ქრისტეს მარადილ ღმერთს. აი რა შემთხვევაში შეიძლება მამა დავით, რომ ადამიანი არეზე თქვენ ბრძანეთ და მართლაც ესია ეს ამას გოგონობები წმინდა მამა, რომ წირვა და თუ ესწრები, უნდა ეზიარო, იმიტომ რომ წირვა ამისთვისაა და ეხლა შენ ქრისტესევნები უარს, ხო? რა შემთხვევაში შეიძლება ადამიანი არეზიაროს, ბუნებრივი ამას მოძღვარი უნდა წყვეტდეს, მაგრამ თვითონაც ჩათვალოს, რომ აი არეზიარება, ან ვერ ეზიარება. თვითონ თავისი განაჩენი არ უნდა გამოუტანოს, რომ არეზიაროს, იმიტომ რომ ეს რაღაც ალბათ იქნება გულგრილობა სარწმუნოებაში, რაც არ უნდა ცოდვილი ვიყო, მე მაინც უნდა მინდოდეს ქრისტეს გარეშე არ უნდა მქონდეს ილუზია, რომ განვიწმინდები და არსებობს რაღაც შეზღუდვები, რომლის შემდეგაც ადამიანს ეკრძალება ზიარება, თუ კი ძველ დროში სიძვაზე, მრუშობაზე, მკვლელობაზე ესეთი მძიმე სასჯელები იყო, 10, 15, 20 წელი არ ეზიარებოდნენ. დღესდღეობით ჩვენი პატრიარქის კურთხევით, თქვენი ასე თქვათ ინდივიდუალური მიდგომით, სიყვარულით, სულიერი მჭვრეტელობით თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ, თუ რამდენი ხანი არ უნდა აზიაროთ ადამიანს. სასულიერო პირებზე ეს კურთხევა. დიახ, და ძირითადად დამოუკიდებელი არის მომოკვდინებელი ცოდვები. თუ ადამიანს არ აქვს მომოკვდინებელი ცოდვები, მაშინ რამ შეიძლება დააყენოს ჩვენი ზიარება ქრისტესთან. პირიქით, ორმაგად, სამაგად და ყველანაირად მთელი არსებით უნდა გავძლიერდეთ და უფლის მცნება, რომ შეიყვარე უფალი ღმერთი შენი ყოვლითა სულითა, გონებითა, ძალითა და მთელი ჩვენი არსებით, სწორედ ზიარებაში ფორმირდება და ასოცირდება. დიახ. მამა დავით, თქვენ როგორც ბრძანეთ, განწმენდა განახლება ეს მუდმივი პროცესი არის, თუმცა აი მეორე უკიდურესობაც არის, როდესაც თქვათ მორწმუნე ადამიანს ბრელს მოძღვარი დააყენებს ზიარებიდან, თუნდაც ერთ კვირას არ მისცემს უფლებას, რომ ეზიაროს მისი სულიერი მდგომარეობიდან გამომდინარე, ბრკოლდებიან ხოლმე ადამიანები და აი რაღაცა ითხოვენ, რომ აუცილებლად უნდა აზიაროს მოძღვარმა. აი ასეთ ადამიანებზე რა სიტყვით და ეს რამდენად ხიბლის მდგომარეობა არის, თუ აი რამდენად ცოდვაა კიდევ ესეც მეორე მხრივ. იმის თქმა გინდათ, რომ ანუ მოძღვრები დიახ, როდესაც მოძღვარი დააყენებს ზიარებიდან და ამ დროს დაბრკოლდება ადამიანი და ვერ იღებს, მორჩილებით არ შეუძლია ეს მოძღვრის კურთხევა მიიღოს. დიახ, ამის მაგალითი ჩვენ გვაქვს ახარებაში, როდესაც ქანაანელი დედაკაცი მიდის ქრისტესთან და ეტყვის, რომ შეიწყალოს მისი ასული, რომელიც ეშმაკისაგან იგონებოდა და უფალი პირდაპირ მიმართავს მასთან, წარმართებს აღლები ეწოდებოდათ, რომ არაკეთილას მოღება პური შულთაგან და დაგება ძაღლთან, მაგრამ ამან არ შეაქრთო ეს სიდონელი დედაკაცი წარმართი, არამედ თქვა, რომ ძაღლისა კი ჭამეთ ნაბიჭევისაგან, რომელიც გადმოცვიდება უფლისაგან დიდრისა. ჩვენ არ უნდა შეგვაქრთოს იმან, რომ თქვა მოძღვარმა შეიძლება გითხრას, რომ აი მოდი დაითმინე ცოტა ხანი, შემდგომში გაზიარებ. ჩვენ უფრო მეტი და მეტი სიყვარული და სითბოთი უნდა ავენთოთ ქრისტეს მიმართ და უფრო მეტად უნდა განვახდეთ შინაგანად. თუ კი მოძღვარი ის ჩვენ პირველ რიგში უნდა დავფიქრდეთ იმაზე, ვის ჩაობარეთ ჩვენი სული. თუ ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს არის ის, ვინ ჩვენ ქრისტესთან მიგვიყვანს და ეს ძალიან ისეთი პროცესი არის, არ არის ადვილი პროცესი მოძღვრის პოვნა, მაშინ უნდა დავემორჩილოთ მას თავიდან ბოლომდე. აქ საუბარია იმაზე, როდესაც ადამიანს არაფერი არ უშლის ხელს, რომ მივიდეს, ეზიაროს და ამ შემთხვევაში არ მიდის და არ ეზიარება. თუ მოძღვრისგან არის მცირე შეზღუდვა და მე არ მეგულება მოძღვარი, რომ კლინად განაყენოს ვინმე ზიარებისაგან, უნდა დავემორჩილოთ და შემდგომში უნდა განვაახლოთ და ვეზიაროთ. მამა დავით, აი ყოველი ზიარების წინ თქვენ ბრძანეთ, რომ ეს ქრისტემ დააწესა ზიარება და მოციქულებიდან გადმოდის ჩვენამდე და ეს სახარებაში წერია და ეს პრინციპში როგორც მარხვას არ ჭირდება კურთხევის ხანდახან არის ხოლმე და ცნება უნდა ეზიარო ამის ცხოვრობ, ხო თუ გინდა დავუშვათ რაღაც ქრისტეში დამკვიდრება. ყოველი ზიარების წინ აუცილებელია რომ მიხვიდე მოწოთნა კითხო რომ შეიძლება ვეზიარო და ყოველ წირვაზე უნდა იყოს ეს კურთხევა? თქმა უნდა ამის
საშუალება არ არის ხოლმე ძალიან ბევრი საქმე გვაბარია თანამედროვე მოძღვრებს ყველაფერს ვერ გავწდებით და რაღაცები მრევლმაც უნდა მიხვდეს და გაიაზროს რომ თუ კი ადამიანს აქვს უფლება რომ ეზიაროს ანუ პირველად აკრძალო არ აქვს ყოველთვის უნდა მივიდეს და ეზიაროს და თუ რაიმე იქნება დამაბრძოლებელი თვითონ მოძღვარი ეტყვის რომ აი ხა თავი შეიკავე შემდგომში ეზიარე და როდესაც მაცხოვარმა საიდუმლო სერობიშამს მოციქულები აზიარა მან ერთგვარი ბრძანების კილოთი მიმართა მოციქულებს რომ თუ კი მოციქულები გაყვნენ ქრისტეს და შეუდგნენ უკვე ვალდებულება აქვს რომ ეზიარო ჩვენც ვართ ქრისტეს მიმდევრები და უფალს არ უთქვამთ ჩვენთვის რომ თუ გინდათ ჭამეთ თუ გინდათ სვით არამედ ერთგვარი ბრძანებითი კილოთი ყოველ წირვაზე მღვდელი ქრისტეს სიტყვებით ყოველას მოუწოდებს მიიღეთ და სჭამეთ და სვით ამისგან ყოველთა ის თემა რომ ჩვენ წეგან ვახსენეთ რომ უღირსება ხდება ხშირად რომ ისე კი ჩვენ სათავე ვართ თავს ვიჩემებთ ამას სხვა რომ გითხრას რომ უღირსები ვართ თავს გავიგიჟებთ და არაფრით არ შევეკუებით ამ მდგომარეობას თუ კი ჩვენ ვართ უღირსები მაშინ ზიარებისთვის მაშინ და არ ვეზიარებით მაშინ არც იმის ღირსი არ ვართ რომ წირვას დავესწროთ და თუ კი ჩვენ უკვე არის ისეთი მომენტი რომ კათაკმეულები გადიან ტაძრიდან ძველ დროში გადიოდნენ ვინც არ ეზიარებოდა მაშინ ამ დროს უნდა გავიდეს ადამიანი და თუ კი ისეთ მომენტში დგას როდესაც აღესრულება ეპიკლეზია წმინდა კურთხევა საიდუმლოება არის მთლიანად ეს ყველაფერი ადამიანის თვალი ვერ ხედავს ამ ყველაფერს და ადამიანი დგას წირვაზე უდიდად მაშინ უფალი ამდენიმე კვირის წინ, 2 კვირის წინ თუ სწორად მახსოვს იყო სახარება, სადაც უფალი პატიჟებს ყველას სამეუფო ტრაპეზზე და ამ ქვეყნურ მიზეზებს იჩემებენ, ზოგი იტყვის წინა კვირას იყო დიახ. ცოლი შევირთე, ზოგმა აგარაკი ვიყიდე, უღლეული ხართაი ვიყიდე, მივალ გამოცდად და არ მიდიან სამეუფო ტრაპეზზე, მაგრამ ვინც მიდის ისინიც კი არ არიან სამეუფო შესამოსლით შემოსილები, გამოდის სერობაზე მეუფე და ეტყვის მოყვასო როგორ შემოხვედი აქ რომ არ მოსიეს სამოსელი საქორწინე ანუ ვინც წირვაზე მიდის და არ ეზიარება იმას არ აქვს სამოსელი საქორწინე და ესეთი სიტყვები აღესრულება მასზე ძალიან სამწუხარო სიტყვები შეუკრენით მაგას ხელნი და ფერხნი და განაგდეთ ეგებ ნილსამას გარესკნელსა ჩვენ უფალი სხვა ადგილას მოგვიწოდებს რომ მოციქულებს მიმართავს და მის გარშემო მყოფ ადამიანებს რომ არიან ვინმე აქ მდგომარეთაგანი, რომელთაც არ აიხილონ გემოს სიკვდილისა, ვიდრე და იხილონ სასუფეველიო. ჩვენ უფალმა გვითხრა, რომ სასუფეველი მთისა შორის თქვენს და არის, თქვენს გულში არის, სასუფეველი არის ადამიანის გულში. და თუ ადამიანი არ ეზიარება, ამას ვერ მიაღწევს ამ რეალობას. ჩვენ ხშირად ღმერთს რომ ვახსენებთ, ზევით ვიხედებით საში და ხან გვერდზე და ხან იქე და ხან აქ. ღმერთი გულში უნდა ვეძებოთ, სასუფეველი გულში უნდა ვეძებოთ და თუ გვინდა რომ ბრძენი ქალწულების დარად ჩვენს შეგვიწყნაროს ზეციურ კარიბჭეებში და სასუფეველში ქრისტე, მაშინ სულიერი მადლი უნდა მოვიხვეჭოთ, რაც არის ქრისტიანის საბოლოო მისანი და მოსახვეჭელი სულიერი მადლის მოხვეჭა. ეს ყველაფერი მხოლოდ და მხოლოდ ზიარებით. ზიარება საკუთარ თავში კრებს ყველა სათნოებას. დიახ, მამადავით, თუმცა ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია გათვალისწინება იმისა, რომ ამ ხშირი ზიარები და ფაქტობრივად მორწმუნე ადამიანი თუ დაბკოლება არ აქვს, ყოველ წირვაზე უნდა ეზიარებოდეს თქვენ ბრძანები და ბევრი გონება, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია ის განცდა, რომ არ გახდეს ჩვეულებრივი და მადლობდეს, თორე იუდააც ეზიარა და როგორც განმარტებელები ამბობენ, მადლობის ართქმის გამო დაემართა ეს. დიახ, ესეთი სიტყვები აქვს ვაჟებ-შაველას, რომ გლეხი ტაძარ შეეჩვე და ხათ ნაგულა ესროლავ. ჩვენ ყველა თავარი არის რომ ყველა საფრთხო საქმეში გქონდეს ძალიან დიდი გულმოდგინება. ხშირად გვითქვამს ეს წინასწარმეტ იერემიას სიტყვები, წინასწარმეტყველი იერემიას სიტყვები, რომ წეული იყო ყოველი, რომელიც იქ მოდის საფრთხოსა უდებებით. ზიარების წინა ლოცვა, ზიარების შემდგომი ლოცვა. თითოეულ სიტყვას უნდა ჩაუფიქრდეთ, თითოეულ ამ ლოცვის სიტყვებში უნდა ვიჭდეთ. რაც არ უნდა ათეული წლები გავიდეს და ჩვენ ეკლესიაში ვიყოთ, მაინც არ უნდა მივსვეთ თავს უფლება რომ რაღაცებზე შეღავათი მივსვეთ ჩვენ თავს, რაც შეგვიძლია ჩვენი ყოფითი ცხოვრებიდან გამომდინარე, ზოგს ისეთი სამსახური აქვს, რომ არ აქვს ეხლა ძალიან ისეთი მაღალ დონეზე რომ მოემზადოს, ასე ვთქვათ, დროის ფაქტორით, რომ შინაგანად ის შეიძლება ძალიან კარგადაც ემზადება. მაქსიმალურად უნდა ვეცადოთ, რომ რაც შეგვიძლია მოვემზადოთ და არაფრით არ გავაუბრალოთ ეს საიდუმლო. აი რა იგულისხმება მაქსიმალურად მომზადებაში. ნუ ზიარების ლოცვების წაკითხვა ბუნებრივია ეს ახსენეთ. ახსარება თუ არის გადამული ზიარების საიდუმლოსთან და აუცილებელი არის თუ არა ყოველი ზიარების წინ ახსარების თქმა. სამწუხაროდ პრაქტიკული ცხოვრებიდან გამომდინარე ვაკვირდებით იმას, რომ ხშირად ახსარებას ისე უყურებენ როგორც საშს. რომ მიიღოს და მექანიკურად რაღაც ჩამონათვალი ცოდვებს. მე მაგალითად ჩემი პირადი პრაქტიკას გეტყვით, პრაქტიკიდან გამომდინარე, რომ წირვის დროს არ ვიპარებ ახსარებას, იმიტომ რომ მაშინ იძულებული ვარ ვიჩქარო ახსარებისაგან და გავაუბრალოთ ეს საიდუმლო.
არის თქვა კონკრეტული დღე, რომელსაც ჩვენ ვიბარებთ აღსარებას და უფრო ხანგრძლივი დროით გვაქვს საშუალება რომ ადამიანს გავესაუბროთ და იმანაც არ იჩქაროს და არ იყოს ეს რაღაც მიფუჩეჩება და აღსარების საიდუმლო არის სხვა საიდუმლო, ზიარების საიდუმლო არის სხვა საიდუმლო. თუ ადამიანს აქვს ჩადენილი მომაკვდინებელი ცოდვა, აუცილებელი არის რომ აღსარება ჩააბაროს, აღსარებით განიწმინდოს, მოძღვარ შეეკითხოს როგორ მოიქცეს და ამის შემდგომ ეზიაროს. და თუ რაღაც აწუხებს თქვა ეს. შეიძლება მომაკვდინებელი ცოდვა არ არის, მაგრამ რაღაც ისეთ ჩაიდინე რომ ოროტის ბრძოლა არის, მაშინ და უნდა რომ ადამიანი დააბკოლოს ზიარებისაგან, შფოთი შემოიტანოს ადამიანში. გუშინ ქონდა ერთ ქალბატონს ამასთან დაკავშირებით შეკითხვა, რომ აი ზიარებაზე მივდივარ და რაღაც უცებ ამომიტივდივდა. ანუ შეიძლება რომ ადამიანი ბოროტისგან შეიძლება დიდი ალბათობით მოდიოდეს, რომ ადამიანი გამოიყვანოს ყოფიდან, დააკარგვინოს შინაგანი სიმშვიდე და ლოცვა და გაუგებრობაში დატოვოს, ვეზიარო თუ არ ვეზიარო და ეს ძალიან ცუდი არის. ჩვენ არაფერმა არ უნდა შეგვაკრთოს. მთელი არსებით უნდა მივიდეთ რომ ქრისტესთან და ვეზიაროთ უნდა ქრისტეს. ანუ ყოველ კვირას ყოველ წირვაზე ადამიანი უნდა ეზიაროს. დიახ, მამადავი, თუმცა რამდენად მნიშვნელოვანი ადამიანის ნება. აი ჩვენ რო გადავხედავთ ცხოვრება ჩვენი იესო ქრისტეს ცხოვრებას ახარებდა, როცა ამას ვინმე თხოვს განკურნებას ან შველას ყოველთვის ეკითხება, გინდა აქ წამს, რა თქმა უნდა, მას შეუძლია, მაგრამ მისი ნება მნიშვნელოვანია. ზიარებაზეც რამდენად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ მაგალითად ვიცი რომ ავატყობს ან კომაში ავარდნას არ აზიარებენ მამები, იმიტომ რომ არ არის მისი სურვილი. ხანდახან არის ხოლმე რომ აი ადამიანი დაიჯერებს დიდი ხნის გამოსტილი მრევლია და სხვა მიყავს მოდი ეზიარი, ისე რომ მას გაცნობიერებული არ აქვს. რამდენად აუცილებელია ჩვენ გვინდოდეს ზიარება და გვესმოდეთ რას ვეზიარებით დაახლოებით მაინც და არ იყოს მექანიკური მივედი ვეზიარე. რა თქმა უნდა, მღვდელი როდესაც გამოდის ბარძიმით, რომ უკვე აზიაროს შეკრებილი მრევლი, ითქმის ესეთი სიტყვები: შიშით აღმრთისათა და სარწმუნოებით და სიყვარულით მოვედით. ეს სიყვარული და ტოლვა ქრისტეს მიმართ უფრო და უფრო ძლიერდება დროთა განმავლობაში, თუ ადამიანის ჭულიერად და სწორად მოღვაწეობს. სახარების მიხედვით შექებულია სათნოება, როდესაც ჩვენ მეგობრებს მოკვიდებთ ხელს და მივყავს ტაძარში. და თავიდან შეიძლება, მაგრამ პირველი ზიარება საერთოდ როგორც ამე ჩემი ცხოვრებიდან და ჩემი ზიარება მახსოვს, რომ ძალიან ისეთ განცდებში ვიყავი, ხამი არ დამეძინა, რომ ღმერთს უნდა ვეზიარო, ქრისტეს უნდა ვეზიარო და მე ნელა ანუ რაღაცნაირად ხშირი ზიარებით უფრო სულიერად აღესრულება ეს ყველაფერი. აუცილებელი არის სარწმუნოება, სურვილი და ამის შემდგომ ის რომ მხოლოდ ზიარება ჩვენს არგებელს მოგვიტანს და შინაგანად არ გავითავისოთ ის ვეზიარებით, რა თქმა უნდა ეს არ იქნება იმ საზომით მიღება მადლისა, რა ზომითაც უნდა მივიღოთ. ზოგადად აი ერთის მინდოდა რომ ზიარებით ჩვენში შემოდის იმ საზომით მადლი, რა დამტევნელობაც გვაქვს. და ყველა შემთხვევაში თუ ადამიანს სურვილი აქვს რომ მივიდეს და ეზიაროს, რა სარწმუნოებაც მას აქვს, იმის მიხედვით ძლიერდება. ეს არის ძალითი ძალად. ეტაპობრივად ხდება ადამიანის განხრთობა და არა ერთბაშად და ერთი ზიარებით. მამადავი, თუმცა ხშირად მე მომისმენია მაგალითად ადამიანებისგან, რომლებიც წლებია დადიან ტაძარში და ეზიარებიან, რომ აი ვეზიარები თითქმის ყოველწლიურად, მაგრამ რაღაცა წინსვლა არ მაქვს, შინაგანად მათ სარგზნობ. ვიღაცა იტყვის რომ ერთხელ ვეზიარე და რაღაც საოცარი მადლები გძენა. ეს რაზეა დამოკიდებული? ალბათ იმაზე რას დაახლოებით ახლა თქვი თქვენ, ხო? დიახ, აი ეს ყველაფერი იმაზე არის დამოკიდებული, რომ აი ადამიანს ჩვენ ვართ გაფანტულები რა პირველ რიგში ეს არის ძირითადი პრობლემა ჩვენი სულიერი კონტექსტიდან ამოვარდნისა. ლოცვის დროსაც, როდესაც ლოცულობთ, იქაც კი გვიჭირს რომ ჩვენი გონება ჩავკეტოთ ლოცვის სიტყვებში. და გულის მიერ ლოცვას ხო საერთოდ ეხა ძალიან გვიჭირს და გვირთულდება. და იმ სიტყვებს და იმ რეალობას რომ ქრისტე ჩვენში უნდა შემოვიდეს, ჩვენ ვერ ვაცნობიერებთ. წმინდა დავით წინასწარმეტყველი ესეთ სიტყვებს ამბობს. წინასწარ ვხედავთ უფალს წინაშე ჩემს და მარადის, რამე თუ მარჯულ ჩემს რას რათა არა შევიცრა. ჩვენ უფალს ვერ ხედავ ჩვენს წინაშე. ჩვენი აზრი და გონება არის გაფანტული. ამიტომ თუ კი ჩვენ გულისხმიერად ვილოცებთ ზიარების წინალოცვას, ზიარების შემდგომ ლოცვას და ყურადღებით ვართ ამ საიდუმლოს მიმართ აღსწეულნი, მაშინ უფრო მეტად დავაფასებთ და უფრო მეტად გვექნება პროგრესი სულიერ ცხოვრებაში. და სწორედ ამიტომ არის ქრისტე, მაგრამ აი გუშინდელ 60 კულოში იყო ესეთი სიტყვები გაჟღერდა პავლე მოციქულის ეპისტოლიდან. თანა შეგეწევით და გლოცავთ, რათა არა ამაოდ მადლი იგი ღვთისა შეიწყნაროთ თქვენ. ჩვენ ამაოდ არ უნდა მივიღოთ ეს ავტომატი. აი რატომ გვინდა ზიარება? ჩვენ ღმერთს ვიყენებთ როგორც საშუალებას სამწუხაროდ. ღმერთი, წმინდა ზიარება არ არის საშუალება, არამედ ეს არის მიზანი, ღმერთთან ერთობა. და თუ კი ჩვენ არც სახარებას ვკითხულობთ, არც ღვთისმცნებებისადმი ერთგულებით და მორჩილებით გამოვირჩევით, მაშინ ზიარება არ გააძლიერებს ადამიანს, სულიერ ცხოვრებაში წარმატებას არ მისცემს და თუ კი ჩვენ მართლაც გვინდა ცხონება, სათა სასუფეულის დამკვიდრება
და ღვთის შეყვარება, რაც ღვთისმსწნელების აღსრულებით მიიღწევა, მაშინ ზიარებიდან ზიარებამდე ადამიანი აშკარად ხედავს, რომ მისი გონება, გული და სული იწმინდება, მისი სხეული უფრო მსუბუქდება და უფრო მეტად შემოდის მაშინ სინანული. დასასჯელადაც შეიძლება იქცეს, ხო? ზიარება თუ კი უღირსებით იქნება. დასასჯელად დასაწოლად ის მიღებული. ამიტომ არის მთელი ეს ლოცვები მიმართული, რომ ნუ სასჯელად, ნუ დასასჯელად და ღვთლის საიდუმლო ლოცვებში ძალიან ბევრჯერ არის ნახსენები, რომ შეკრებილი არის ღირს იქნას დაუშელა ზიარება წმინდა საიდუმლო. ბავშვების ზიარების საკითხით საინტერესო არის მამა დავით, აი ზოგიერთ ტაძარში მაგალითად ითხოვენ, რომ 3-4 წლის ბავშვები ზუზმოზე იყვნენ. რაღაც ეტაპამდე ზიარებს ლოცვებს აკითხებენ. ხო, ანუ რაღაც ეტაპამდე მშობლები წარმართავთ, ხო, ბავშვების სულიერ ცხოვრებას, მაგრამ ისე არ უნდა გავაკეთოთ, რომ მათ შემდგომ აი ვთქვათ ეკლესიაში წასვლა აღარ უნდოდეთ და ასე ვთქვათ რაღაცნაირად დაბრკოლებად არ უნდა ექცეთ უკვე. იგი 7 წლამდე ჩვენ ბავშვებისგან თითქმის ანუ აღსარებასაც არ ვიპარებთ, პირადად შეგნებული ცოდვები ბავშვებს არ აქვთ და ძალიან ცუდი ტენდენცია არის ის, რომ მშობლებს მოყავთ ბავშვები, თვითონ არ ეზიარებიან, ბავშვებს აზიარებენ და ეს რას გავს, რომ პირადი მაგალითი ჩვენ უნდა განსწავლოთ ბავშვები და პირველ რიგში ჩვენი პირადი ცხოვრებით უნდა მივსვეთ ბავშვებს მაგალითი. მოვანდომოთ მათ ამით. უნდა მოვანდომოთ, რა თქმა უნდა, თორემ რომ გაიზრდებიან ბავშვები, იტყვიან რომ ჩვენ გვაზიარებით, თქვენ არ აზიარებოდით. ანუ თუ კარგი იყო, თქვენ რატომ არ აზიარებოდით? თუ ცუდი როგორ იქნება? და ზოგადად ბავშვებთან მიმართებაშიც ძალიან დიდი სიფრთხილე და გზალვა გვმართებს, არ არის აუცილებელი რომ ბავშვები აინდამეც უზმოზე იყვნენ და უნდა უთხრათ ესეთი სიტყვები, ვისაც ყავს ბავშვი, რომ ნელ-ნელა შეაჩვეთ რომ მოვიდეს უზმოზე. თავდაპირველად ეხა ჩვენ ვიცით რომ ზიარება ხდებოდა, ანუ ტრაპეზობდნენ და იქვე ხდებოდა ზიარება, მაგრამ დროთა განმავლობაში მე ჩამოყალიბდა ეს წესები, ნორმები, რომ რამდენიმე თქვა 8 საათი, 6 საათი, ღამის 12-ის შემდეგ ჩვენ უზმოზე უნდა ვიყოთ, რომ როდესაც ჩვენი სხეული არხულობს, მოაკლდება ხორციელს, სული უფრო ძლიერდება და უფრო მეტი მომზადებულობით უერთდებით წმინდა საიდუმლოს. და ასევე არის ხოლმე მამა დავით, რომ აი როცა ადამიანის ნეულებაში ურჩევენ მას ხშირად ზიარებას და საკურნებლად სულისა და ხორცის ასეც არის მიმართული, ხო? აი ფაქტობრივად ბუნებრივია, როცა მაცხოვარი შემოვა შენში, შეიძლება არ გიშველოს და ასევე სულიერი ირგვლივებიც, რომელიც ჩვენ ვერ ხედავთ, მაგრამ ასევე ძალიან შვილის. ქრისტეს ირგვლივ უამრავი ადამიანი იყო სახარებაში ჩვენ ხედავთ, მაგრამ მხოლოდ ისინი განიკურნენ, რომელთაც რწმენა ჰქონდათ. დედაკაცის ის მდინარე, რომელიც ფესვსა სამოსლისა მისისას და შეეხო, მაშინვე დასხრა მისი სნეულება. და ხშირი ზიარება, თუ კი ჩვენ ამას დიდი რწმენით ვაკეთებთ, დიდი სიყვარულით ვაკეთებთ, ძალიან კარგი არის, ეს არის მართლაც საკურნებელი. და ჩვენ პირველ რიგში აი კიდე ამასთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა, რომ პირველ რიგში, როდესაც სნეულება შეგვეყრება, გავარბივართ ექიმებთან, წამლებს ღებულობთ, რა თქმა უნდა, ამას არ უარყოფთ ჩვენ, მაგრამ ყველაზე დიდი ექიმი და მკურნალი არის ქრისტე, წმინდა საიდუმლოებები. პირველ რიგში თქვათ აღსარება, ვეზიაროთ და თუ ამის შემდეგ ისე დავრჩებით სნეულებაში, რა თქმა უნდა, მე წამალიც უნდა მივიღოთ, ღმერთი არ უნდა გამოვცადოთ და უნდა მივხვდეთ, რომ ეს არის ჩვენი ჯვარი, სნეულების დათმენა და ამგვარი გზით მოხვეჭა უხსნელი ბებიის. ამის მაგალითი კახი კავსაძე როგორ განიკონდა ზიარებით. და მამა დავით ბოლო შეკითხვა ჩვენი დრო ფაქტობრივად ამოიწურა. ჩვენი ეკლესიის საჭეტროფელი და მაკურთხეველი არის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის მიწაზე ბუნებრივი კათოლიკოს პატრიარქი. რამდენად აუცილებელია ყველა ემორჩილებოდეს მის კურთხევას, იმიტომ რომ არის ხოლმე პატრიარქი გასცემს კურთხევას და მე ვიცი ფაქტი, როცა პატრიარქმა მისცა კურთხევა მიიღე თევზი ახალ წელს და მღვდელმა არაზიარა ადამიანი, იმიტომ რომ მე არ მომიცე კურთხევა თევზი მიგეღო. აი ეს რამდენად და დაკოლა ეს ადამიანი და აღარ მივიდა ეკლესიაში. აი იგივე ბავშვებთან დაკავშირებით ალბათ იქნება ხო პატრიარქის საერთო კურთხევა ყველა მოწყვრისთვის. ალბათ პატრიარქი შეიძლება ამბობ. კონკრეტულ ფაქტს ვიძახი 2 იანვარს პატრიარქმა მისცა თევზის კურთხევა, ამ გოგომ ჭამა, რომ მივიდა ეკლესიაში შეობა, მღვდელმა უთხრა რომ მე კურთხევა არ მომიციაო, ჩემი კურთხევა არ იყო და არაზიარა. პირველად ეზიარებოდა და ეს გოგო აღარ მისულა ეკლესიაში მის მიერ. ეს თუ ეკლესიაში არის იერარქია მოცემული, თუ ელემენტარულშია არ ვემორჩილებით ჩვენ პატრიარქს, მაშინ არაფერში არ დავემორჩილებით, მაშინ თუ ჩვენ პატრიარქს არ ვემორჩილებით, მაშინ არც ქრისტეს არ დავემორჩილებით. ეს არის ადამიანის ცხოვრება, რომ დღეს იტყვის, რომ მამა გიორგი ვინ არის, ხვალ თქვა, პავლე მოციქული ვინ არის და ზეგ ღმერთი ვინ არის საერთოდ და ამგვარი მდგომარეობა დამარყოლებელი არის ხალხისათვის და ჩვენ უნდა გავითავისოთ პირველ რიგში სასულიერო პირებმა, რომ მე რას ვაკვირდები პრაქტიკული ცხოვრებიდან. თავარად ჩვენ არავინ არ დავაბრკოლოთ. ადამიანები მოდიან ტაძარში. ძირითადად ჩვენ ხშირად რაღაცებში ვაბრკოლებთ ადამიანს და
ღმერთმა გაგვაძლიეროს და დაგვიფაროს იმისაგან, რომ ვინმე დავაბრკოლოთ, თორემ მაშინ უმჯობესია, რომ წისქვილის ყვა დავიკიდოთ ქეცი და ჩავიძინოთ. დიდი მადლობა მამა დავით, შეგახსენებთ ზიარების მნიშვნელობაზე, ხშირად ზიარებაზე გვესაუბრება და ზღვისუბანში მდებარე ყოველწმინდა ღვთისმშობლის სახელობის ტაძრის მიძინების წინამძღვარი დავით მექვაბიშვილი. განვაგრძელოთ გადაცემას, მოვისმინოთ 7 გზის ლოცვა 9 საათზე და დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავნ ნება შენი, ვით არცა ცათაშინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვით არცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენი არს სუფევა, ძალი და დიდება, მამისა, დაძისა და წმინდისა სულისა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მიწყალე მე ღმერთო, დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. შენ მხოლოსა შეგწოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემო. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარონი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მას ხორო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისაგან სპეტაკნე, მას მინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და
ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენდა, ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენდა, ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენდა, ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, მოგესალმებით ყველას, ვინც ახლა შემოგვიერთდით და გვიყურებთ. გრძელდება დილის გადაცემა განთიადი საინტერესო თემით. სამყაროს მთავარი წიგნი ბიბლია უკვე განმარტებებითაც გამოიცა. პროექტის შესახებ სტუდიაში სტუმრები ისაუბრებენ. პროექტის ავტორი, ჟურნალ კარიბჭის მთავარი რედაქტორი ქალბატონი თამარ მამაცაშვილი და თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარის კანონიკური სამართლის კათედრის გამგე დეკანოზი ლონგინოს სუარიშვილი. დაგლოცეთ მამო. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმრები. როგორც ვიცით, პროექტი საერთო ჯამში 15 წიგნს გაერთიანებს და ამ ეტაპზე მხოლოდ ერთი წიგნი არის გამოცემული. ქალბატონი თამარ, თქვენ როგორც პროექტის ავტორს მინდა გკითხოთ იდეის შესახებ პირველ რიგში და მიზანი ასევე პროექტისა რა არის საინტერესოა. მოგესალმებით და მადლობას მოგახსენებთ, რომ ამ ძალიან მნიშვნელოვან პროექტს გადაცემაში დაუთმეთ დრო. ეს გახლავთ ბიბლია განმარტებებით. ეს პროექტი არის ჟურნალ კარიბჭის და პალიტრაელის ერთობლივი გამოცემა, როგორც ბრძანეთ, აერთიანებს 15 ტომეულს, ჯერჯერობით გამოვიდა პირველი ტომი, მეორე ტომს უკვე ელოდება მკითხველი და აქვე დავაანონსებ, რომ 21 ოქტომბერს გამოიცემა მეორე ტომი. ჟურნალ კარიბჭის რედაქციაში დაიბადა ეს პროექტის იდეა და მე ძალიან დიდი ხანია ვფიქრობდით მის განხორციელებაზე. გავიარეთ კონსულტაცია უამრავ ადამიანთან, უამრავ თეოლოგთან, სამღვდელო პირთან, კომპეტენტურ ადამიანებთან, ვინც ამ თემაზე ზოგადად მუშაობდა და ბოლოს მიიღო მან ისეთი სახე, როგორც ის არის თქვენ წინაშე. მთავარი მიზანი აი ამ პროექტის განხორციელებისა იყო ის, რომ თანამედროვე ადამიანს ქართულ ენაზე ქონოდა მისთვის გასაგებ ენაზე დაწერილი ბიბლიის განმარტებები წმინდა მამების მიხედვით. და ეს აღმოჩნდა ძალიან რთული საქმე და რაში იყო ეს სირთულე, მე ხა მოგახსენებთ. არსებობს უამრავი განმარტება, არაერთი წმინდა მამა მუშაობდა ბიბლიის განმარტებებზე, მაგრამ აი ამ ყველაფრის მარტივად მოტანა მკითხველამდე არის ძალიან რთული და სწორედ აი იმ ენაზე დაწერილი განმარტებები, რითაც ის ამ წიგნში შევიდა, იყო ძალიან რთული სამუშაო პროექტში მომუშავე ადამიანებისათვის. რაში გამოვლინდებოდა ეს სირთულე? თქვენ მოგეხსენებათ, რომ ზოგადად საღვთისმეტყველო ენა არის რთულად აღსაქმელი ჩვეულებრივი მრევლისათვის და ამასთან ერთად მე მინდა ვთქვა, რომ ქართულ ენაზე ზოგადადაც არ არსებობს მთლიანად მთელი ბიბლიის განმარტებები. დღემდე არ გქონია მსგავსი პროექტი. არსებობდა 5 წიგნეულის განმარტებები სხვადასხვა ავტორის მიერ გამოცემული, არსებობდა ფრაგმენტულად ძველ ქართულ ენაზე არსებული განმარტებები ბიბლიის სხვადასხვა წიგნისა, მაგრამ აი ასე
ერთად თავმოყრილი მთელი ბიბლიის ტექსტის ძველი და ახალი აღთქმის სრული განმარტება სხვადასხვა წმინდა მამის ნაწერების ნაშრომების მიხედვით დღემდე არ იყო. და თქვენ ალბათ თავადაც წარმოიდგენთ, რამდენად შრომატევადი საქმეა. ეს არ არის აღებული ერთი რომელიმე კონკრეტული მამის ნაშრომი გადმოქართულებული, ეს არის სხვადასხვა მამების ნაშრომები თავმოყრილი ერთ წიგნში. ზოგიერთ მუხლზე შეიძლება იყოს სულ სხვა მამის კომენტარი, სხვა მუხლზე სულ სხვა და ეს არის ძალიან დიდი შემოქმედებითი სამუშაო. მე აქ აუცილებლად მინდა ხაზი გავუსვა ორ მომენტს. პირველი ეს არის ჩემი მადლიერება თითოეული იმ ადამიანის მიმართ, რომელმაც თუნდაც სულ მცირე იოტისოდენა წვლილი შეიტანა პროექტის განხორციელებაში, თუნდაც ერთი ფრაზით, ერთი კეთილგანწყობილი კომენტარით, აი მათ შორის მამა ლონგინოზი გახლავთ და აუცილებლად მოგახსენებთ პროექტზე. რა თქმა უნდა, პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენს უწმინდესა და უნეტარეს, რომლის კურთხევითაც განხორციელდა ეს პროექტი და პროექტის წარდგენაზე მამა ლონგინოზი გვახლდა ჩვენ და პატრიარქმა ერთადერთი სიტყვით შეაფასა პროექტი, როცა მის შესახებ შეიტყო თუ რა კეთდებოდა. ეს არის შესანიშნავიო და დიდი იმედი მაქვს, რომ ღვთისშეწევნით, ღვთისმადლით პროექტი მივა ბოლომდე და მის ამ შეფასებას გაამართლებს. და კიდევ ერთი მომენტი მინდა უცბად აღვნიშნო, არ არსებობს უშეცდომო ადამიანი, არ არსებობს უხარვეზოდ გამოცემული წიგნი და რა თქმა უნდა ამ გამოცემაშიც მრავალათასიან გვერდიან გამოცემაშიც იქნება გარკვეული ხარვეზები და მე მინდა ვთხოვო ყველა კრიტიკულად განწყობილ მკითხველს, რომელიც გადაშლის ამ წიგნს, რომ ეს ხარვეზები არ არის მიზანმიმართულად თუ რამე შეხვდება, თუნდაც მცირე კორექტული შეცდომა იყოს ან აზრობრივი გაუმართავობა, ეს ხარვეზები არის გამოსწორებადი და ჩვენ ერთად უნდა ვიმუშაოთ ამის გამოსასწორებლად, რომ შემდგომ გამოცემებში, შემდგომ ტომებში კიდევ უფრო დახვეწილი იყოს ეს და მე შენდობას ვითხოვ თუ რაიმე ესეთი გაუთვალისწინებელი მათ შეხვდებათ აი ამ პროექტში. მამა ლონგინოს ჩვენ უჩვენთ, როდესაც წმინდა წერილს კითხულობს ადამიანი, მასზე თავისთავად სულიწმინდის მადლი მოქმედეს, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია გააზრებისთვის გავსი პროექტი, რომ გავიგოთ, იმიტომ რომ მართლაც ხანდახან შეიძლება ერისკაცკერას ასრულებელს რაღაც გარკვეული ციხლები ვერ გაიგოს, მით უმეტეს ერისკაცმა. ეს რამდენად გამომარტივებს ადამიანს, რიგით ადამიანს გააზრებას ბიბლიის. სწორედ მე რითაც პირველ რიგში ეს პროექტი მომეწონა და რის გამოც ესე თქვა სიხარული გამოვხატე, მე იმაზე აღარ დავწყევ საუბარს რა სახის შრომა გაწეული ნებისმიერ ადამიანს გადაშლის და ნახავს თუ როგორი ასე თქვა მოცულობის ეცმით თუნდაც მიხვდება თუ როგორი შრომა გაწეული. პირველი რითაც არის მნიშვნელოვანი აი ამ აღნიშნული ბიბლიის გამოცემა, ბიბლია განმარტებებით. ჩვენ ვიცით ახლა წმინდა წერილი არის ის, რითაც ზოგადად ქრისტიანი ადამიანი საზრდოობს და თავის ცხოვრებას წარმართავს, ხო? მაგრამ იგი იქიდან გამომდინარე, რომ წმინდა წერილი ზოგადად თავის შინაარსით არის ძალიან ღრმა და მრავლის მომცველი და მიუხედავად იმისა, რომ ადამიანი რაც არ უნდა ძალიან განსწავლული იყოს და ძალიან ასე ვთქვათ ეკლესიური, არც ერთი ადამიანი არ არის დაზღვეული იმისაგან, რომ ან ბოლომდე ვერ გაიგოს რაღაც საზრი წმინდა წერილის, ან უბრალოდ შეიძლება საერთოდ არასწორად გაიგოს და ჩვენ ვიცით ზოგადად, რომ წმინდა წერილის არასწორად გაგება და მისი ცხოვრებაში განხორციელება უფრო შეიძლება დამღუპველიც კი აღმოჩნდეს ადამიანისათვის, ვიდრე ის შემთხვევაში შეიძლება ძალიან კარგადაც არის წმინდა წერილს. აქედან გამომდინარე, იმიტომაც იწერებოდა წმინდა მამების მიერ სხვადასხვა ბიბლიის სხვადასხვა ასე ვთქვათ პასაჟებზე თუ შეიძლება ისე ითქვას გარკვეული კომენტარები, რომ ასე ვთქვათ მეტნაკლებად კითხველი დაზღვეული ყოფილიყო მისი არასწორად გაგებისაგან. და ჩვენთვის რატო ეს მნიშვნელოვანი, რომ ქართულ ენაზე სამწუხაროდ მე-12 საუკუნის მერე, როდესაც ათონელმა მამებმა თარგმნეს მთელი ასე ვთქვათ ბიზანტიური თუ ბერძნული პატროლოგია, იმის მერე ქართულად აღარ თარგმნილი ისე მასიურად წმინდა წერილის განმარტებები თუ მამათა სხვადასხვა ნაშრომები და დღესდღეობით კითხველი შეიძლება ითქვას მრევლი უბრალოდ მოკლებულია აი ამ წყაროს, აი ამ მემკვიდრეობას, რაც არის ასე ვთქვათ გაკეთებული ეკლესიაში და დევს. იქიდან გამომდინარე, რომ ბევრს ძველ ქართული არის მის, ბევრი გამოსაცემია ჯერ კიდე და აქედან გამომდინარე მოკლებულია მრევლი. და აი ესეთი გამოცემა, ესეთი პროექტის განხორციელება, პირველი რითაც არის სასიხარულო და მე მინდა ამ კოლექტივს მადლობა გადაუხადო აი ამის გამო, რომ მრევლისათვის ხმისაწვდომი გახდება განმარტებები, ანუ რაც არის მნიშვნელოვანი, რომ მეტნაკლებად შეძლებს დაგვარად ადამიანმა სწორად გაიგოს წმინდა წერილი. რა თქმა უნდა, მე როცა გადავხედე სანამ ეს გამოიცემოდა ბიბლია განმარტებებით, მე რითაც მომეწონა, რომ სხვადასხვა მამებიდან თქვენ იცით, რომ ეს არის ოკეანე, ზღვა, იმდენი განმარტებებია გაკეთებული სხვადასხვა მამების მიერ, მაგრამ ზოგი არის ძალიან დოგმატური, ძალიან ღრმა,
რაც არათუ მრევლს სასწავლო პირსაც კი შეიძლება ბოლომდე გაუჭირდეს მისი სწორად გააზრება და გაგება. თუ სპეციალურად ადამიანი არ არის ამაში ასე ვთქვათ კოლევაძიებაში და მისი გონება მომწიფებული სამისოთ შეიძლება ითქვას და აი აქ შეძლებს და გვარად ასე ვთქვათ კოლექტივი შეეცადა რომ ისეთი სახის განმარტებებისთვის მოეყარა თავი რაც ნაკლებად საზიანო აღმოჩნდება მრევლისათვის და რაც უფრო ადვილად გასაგები და მისთვის ასე ვთქვათ მისი სულიერი ასე ვთქვათ ზრდისათვის სასარგებლო. აქ ქალბატონმა თამარმა აღნიშნა რა თქმა უნდა პირველად ხორციელდება ესეთი დიდი პროექტი და რაც მიუხედავად იმისა რომ ძალიან ბევრი კომპეტენტური იყო ბევრი ადამიანი იყო ამაში ჩართული და მაქსიმალურად შეეცადნენ რომ რაღაცა შეცდომები არ ყოფილიყო დაშვებული, ბუნებრივ რაღაცა ხარვეზები შეიძლება ახლდეს ამას. მით უმეტესად პირველი გამოცემა და პირიქით ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ყველა იმ ადამიანის ასე ვთქვათ მოსაზრება რა აღმოჩნდა მისთვის გაუგებარი ან რა მიიჩნია არასწორად და ასე შემდეგ რომ ეს კიდევ უფრო ხელს შეუწყობს იმას კოლექტივს რომ მათ უფრო ასე ვთქვათ კიდევ უფრო მეტად დახვეწონ მომდევნო ტომებში ესა თუ ის მამათა განმარტებები. მაგრამ აქვე მინდა აღვნიშნო არ არსებობს ისეთი ხარვეზი რომელიც ასე ვთქვათ გამოსწორებას არ ეფუძნებარება. საბოლოო ჯამში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ძალიან დიდი საქმე და დიდ საქმეს ბევრი დაბრკოლებაც ახლავს წინ და მე მინდა ღმერთს შეწევნოთ ხო აი ამ საქმეში რომ მათ ასე ვთქვათ ეს დანარჩენი ტომებზე მუშაობას და ეს საქმეც ასე ვთქვათ უფრო წარმატებულად გაართონ თავი ამ საქმეს. მამალონგინოს ხშირად როდესაც მორწმუნე ადამიანი იწყებს სახარების კითხვას და ამას აკეთებს დამოუკიდებლად წმინდა წერილს კითხულობს თქვათ მოძღვრის კურთხევის ან მისი ხელმძღვანელობის გარეშე ან ბევრ ამას ვერ გებულობს ან შეიძლება რაღაც საკუთარი ინტერპრეტაციის უფლებაც მისცეს თავს. ეს წიგნი არის თუ არა ის წიგნი რომელთაც იხელმძღვანელებს თქვათ ადამიანი დამოუკიდებლად და არ დაჭირდება მას ამ შემთხვევაში მოძღვრის მითითება და დამატებით კიდევ მოძღვრის განმარტება. იცით რა არის ზოგადად სულიერი ცხოვრება ისეთი ფილოსოფია ისე უხეშად რო ვთქვათ რომ იქ როგორ მარტივი ენითაც არ უნდა მიაწოდო ადამიანს რაღაცა საზრდო სულიერი ხო მოძღვრის ხელმძღვანელობა და ასე ვთქვათ გარკვეული კონსულტაცია და რეკომენდაცია ყოველთვის საჭირო მით უმეტეს წმინდა წერილის შესწავლის დროს. ანუ განმარტებები რა თქმა უნდა ბევრად გაუადვილებს ადამიანის წმინდა წერილის გაგებას ეს განმარტებებიც კი შეიძლება თავის მხრივ კიდევ განსამარტი აღმოჩნდეს ამა თუ იმ ადამიანისათვის. აქედან გამომდინარე მოძღვრის აუცილებლობა და ზოგადად კომპეტენტურ ადამიანთან კონსულტაციები და მასთან ასე ვთქვათ გასაუბრება ყოველთვის არის აუცილებელი და საჭირო. იმიტომ არათუ ბიბლიის არასწორად გაგება ის ფაქტები გვხვდება ჩვენ, არამედ წმინდა მამათა კომენტარების არასწორად გაგებაც. მე წერან თქვენ ეს არის ოკეანე. აქ შეიძლება ადამიანს თავგზააგებონას. აქ უბრალოდ ცდილობა იყო იმის, რომ რაც უფრო მრევლისათვის ადვილად გასაგები იქნება და რაც ასე ვთქვათ იმისთვის უფრო სასარგებლო, შეძლებს და გვარად ეს კოლექტივი შეეცადა, რომ ესეთი განმარტებებისათვის მოეყარა თავი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ადამიანს აღარც მოძღვრის ჩარევა დაჭირდება, აღარც არის კონსულტაცია და საკმარისია ეს წიგნი გადაშალოს და მან ყველაფერი სრულყოფილად გაიგოს. ეს რა თქმა უნდა არაჯანსაღი მიდგომაც არის და არასწორიც. დიახ. რაც შეეხება დანარჩენ წიგნებს, როგორც დასაწყისში აღნიშნეთ, 15 ტომეულს აერთიანებს პროექტი. როგორი გეგმა გაქვთ ქალბატონ თამარ საინტერესო არის და თუ გაქვთ თქვათ გარკვეული დროის მონახაზი, რომელშიც უნდა ჩაეტიოთ. ყოველი მომდევნო ტომი გამოვა თვეში ერთხელ, უფრო ზუსტად რომ ვთქვა, 4 კვირაში ერთხელ კვირის პალიტრასთან ერთად ვრცელდება ეს წიგნები და ყოველ მეოთხე კვირას იქნება ქსელში გამოსული. ჩვენ ახლა ბოლომდე არ გვაქვს ჯერ პროექტი გასრულებული, ახლა მიდის გამალებული მუშაობა, ძალიან ბევრი ადამიანი მუშაობს ამ პროექტზე და აი ხა წინასწარმეტყველების წიგნებზე არის მუშაობა, ნაწილი ადამიანებისა უკვე ჩაერთო ახალი აღთქმის განმარტებებზე და ახალ აღთქმას რაც შეეხება, ახალ აღთქმასთან დაკავშირებით შედარებით უკეთ გვაქვს საქმე იმ მხრივ, რომ არსებობს წმინდა იონე ოქროპირის და წმინდა თეოფილაქტე ბულგარელის განმარტებები, რამდენიმე გამოცემა არსებობს, მაგრამ ჩვენ გამოცემაში იქნება უფრო მეტი. ანუ ამით არ შემოვიფარგლებით, ითარგმნება ის მასალა, რომელიც დღემდე ქართულად არ აგვაქვს და რომელიც გამოადგებათ უკვე ალბათ თეოლოგებსაც და ალბათ კათედრის თვისაც იქნება პერსპექტივაში გამოსაყენებელი ლიტერატურა სტუდენტებთან სამუშაოდ. და სხვაგან მაღაზიებში არ გაიყიდება, უცებრად მიბული იქნება ჟურნალზე თუ დავუშვათ რიგით. იცით, ამაზე ხშირად გვეკითხებიან, რომ რატომ მაინც გაზეთთან და ეს აღიზიანებთ
ხოლმე. გაზეთთან მიბმული არის მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ დისტრიბუცია გაადვილებულია ამ გზით. გაზეთი ყველგან მიდის თელ საქართველოში, ყველა წერტილში მიდის გაზეთი, სადაც არის და შესაბამისად ყველგან მიყვება წიგნი და ეს რო ცალკე უზრუნველყონ აი ესეთი დისტრიბუცია წიგნის ამას დაემატება ის დისტრიბუციის ფასი და უფრო გაძვირდება და ამიტომ ეს შესაძლებლობას გვაძლევს რომ ეს სააქციო ფასი ანუ თვითღირებულება თითქმის თვითღირებულება ფაქტობრივად უმარტივებს ყიდულს და მსურველს. ჩვენ ამ მიზნით ვაყოლებთ გაზეთს, თორე ეს აი რა გაზეთი გინდათ გაყიდოთ, არ არის ესე, ანუ პირიქით არის ჩვენ გვინდა რომ ყველგან მივიდეს და სააქციო ფასად მივიდეს, რომ ფასნავატის გარეშე თავის ფასში იყიდოს ყველა მკითხველმა. თუმცა ნუ ამ შემთხვევაში უწევს მას ამ გაზეთის ყიდვაც, მაგრამ გავიზიანდებიან თავის დადებითი მხარეც. ამ ეტაპზე რა რეზონანსი ქონდა და რა გამოხმაურება საინტერესოა განმარტებებს? სან ვაჩვენებთ, შეიძლება. არის უკვე უამრავი შეფასება, უამრავი გამოხმაურება. აი მე წეღან რაც აღნიშნე, არის კრიტიკულად განწყობილი ნაწილიც, მაგრამ ძირითადი შეფასება არის დადებითი და ყველა თეოლოგი, ყველა მოძღვარი ამას აფასებს როგორც დადებით მოვლენას ქართულ სინამდვილეში. და იმ შენიშვნებს, რომელსაც კონსტრუქციულად მოგვაწვდიან, ჩვენ აუცილებლად გავითვალისწინებთ შემდგომ წიგნებზე მუშაობისას, შემდგომი რეპრინტისას, აი ამ ეს არ არის ერთჯერადი გამოცემა, ეს არის გამოცემა, რომელიც იქნება და გამოიცემა ბევრჯერ. და შემდგომი განახლებისას აი ამ გამოცემისა ჩვენ გავითვალისწინებთ ყველა იმ შენიშვნას, რასაც მოგვაწვდიან. რაღაც ეტაპზე ალბათ ტაძრებშიც იქნება, ხო, ხელმისაწვდომი? რა თქმა უნდა, მე სხვა გზითაც გავრცელდება. ეს ახლა პირველი პრეცედენტი ამ პროექტის გავრცელებისა და ამ გზით გადაწყდა და სამომავლოდ ალბათ უკვე სხვაგვარადაც გავრცელდება. რამდენი ადამიანი მუშაობს დაახლოებით ეს მართლაც წარმოუდგენელ სამუშაოზე ამავე ლონგინას მოძანე რო გადაშლილი მიხვდებოდა მართლა პირველივე მითხვდები რომ ძალიან დიდი სამუშაოა. დაახლოებით 25 ადამიანი არის ხა ამ ეტაპზე ჩართული პროექტის სხვადასხვა ნაწილზე. ორი სიტყვით წიგნის სტრუქტურაზეც გეტყვით. ყოველ წიგნს აქვს თავისი შესავალი, მოგეხსენებათ რომ ბიბლია არ არის ერთი მთლიანი წიგნი, არის წიგნების კრებული და ყოველ წიგნს აქვს თავისი შესავალი. ეხლა პირველ ტომში ბიბლიაზე საერთო შესავალი ბოლოში გადავიტანეთ რომ უფრო არ დამძიმებულიყო შესავალი და ვრცელი არ გამოსულიყო. არის ბიბლიის თითო თავი და ყოველი თავის ბოლოში არის მუხლობრივი განმარტება. აქ არის მითითებული აი პირველი მუხლი, პირველ მუხლში აი ამას წაიკითხავთ და მოყვანილია ზოგჯერ ერთი ზოგჯერ რამდენიმე წმინდა მოგვიანებით მითითებულია რომლის განმარტება რომელიც წმინდა მოხდეს. ერთი რამე მინდა ვთქვა კიდე თეოლოგებისგან იყო ესეთი კრიტიკული შენიშვნა რატომ არ არის ყველგან მითითებული წყარო, გვერდი და ასე შემდეგ. ეს არის პატრიარქის კურთხევა, რომ გამოცემა ყოფილიყო რაც შეიძლება მარტივი და რაც შეიძლება ნაკლებად დამსგავსებული სამეცნიერო ნაშრომს. ჩვენ რომ ყოველ წყაროზე მიგვეთითებინა მუხლი, გვერდი, ავტორი და ასე შემდეგ, ყოველ წინადადებას დაჭირდებოდა მსგავსი მითითებოდა ეს იქნებოდა სამეცნიერო ნაშრომი და რადგან წიგნი ადაპტირებულია მკითხველზე, მრევლზე, ანუ პოპულარულ კითხვაზე, ამიტომ არის ამ სახით და არა იმიტომ რომ არ ვიცით წყარო საიდან არის. შემდეგ ყოველ მუხლში ჩართული, მუხლის შემდეგ არის ჩართული ცალკე კიდევ წმინდა მამათა გამონათქვამები განსხვავებული შრიფტით და ბოლოს აი სულ წიგნის ბოლოს არის კიდე ძველი აღთქმის საღვთო ისტორია. აქ ზოგიერთმა ავტორმა გითხრა რომ ეს ლოპუხინის მიხედვით არისო, ლოპუხინის სქემა არის უბრალოდ გამოყენებული, თორე ეს არ არის სუფთა ლოპუხინის ნათარგმნი. აქ სხვადასხვა წყაროები არის აქაც გამოყენებული და ძალიან საინტერესო ნაშრომია, ესეც ყველას ურჩევ რომ მიაქციონ ამას ყურადღება. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ მომდევნო წიგნის გამოსვლის შემთხვევაშიც და როგორც თქვენ აღნიშნეთ, მომავალ თვეში არის დაგექმნილი მომდევნო წიგნის გამოსვლა. კიდევ დაგვატიჟებ სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა ამ უმნიშვნელოვანეს პროექტისთვის, რაც დაგვეხმარება ნამდვილად რომ უკეთ გავიაზროთ წმინდა წერილი. შევახსენოთ მაყურებელს, რომ გადაცემის სტუმრები იყვნენ პროექტის ავტორი, ჟურნალ კარიბჭის მთავარი რედაქტორი ქალბატონი თამარ მამაცაშვილი და თბილისის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის კანონიკური სამართლის კათედრის გამგე დეკანოზი ლონგინოს სუარიშვილი. კინოთეატრ ამირანში ფილმ შინდისის პრემიერა გაიმართა. ფილმი ეძღვნება 8 აგვისტოს მოვლენების დრო შინდისის გმირების, ასე ვთქვათ, გმირულ მართლაბრძოლთა დაცემას. პრემიერას და ჩვენებას დაესწრო ჩვენი ჟურნალისტი მინა თოთიაური და ნახოთ მის მიერ მოწოდებული სიუჟეტი პრემიერაზე. ჩვენ ვართ სენაკის პროექტის ბრიგადის გლები. მაწოდ. ხალხმა გააჩეროს რუსის ტანკი.
რეალური ამბავი, რომელიც ჩვენი ქვეყნის უახლოეს ისტორიას ასახავს და რომელსაც თავისი გმირები ჰყავს. რეჟისორ დიმიტრი ცინცაძის ფილმი შინდისი იმ 17 ქართველი ჯარისკაცის თავგანწირვაზე გვიამბობს, რომლებმაც ქვეყნის ერთიანობის დასაცავად ყველაზე ძვირფასი საკუთარი სიცოცხლე გაიღეს. შინდისის გმირებს 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ მრავალი ადამიანი იცნობს. სწორედ ეს რეალური ისტორია უდევს საფუძვლად ცნობილი რეჟისორის დიმიტრი ცინცაძის ფილმს, რომლის წარდგინებასაც 27 სექტემბერს კინოთეატრმა ამირანმა უმასპინძლა. საღამოს წმინდა სინოდის წევრები, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლები, შინდისის გმირების ოჯახის წევრები და სხვა მიწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. ფილმში მთავარ როლებს მსახიობები გოგა პიპინაშვილი და დავით ბახტაძე ასრულებენ. კინოპროექტის ავტორი და პროდიუსერი კი ედმონდ მინაშვილია. ჩემთვის ამ ფილმს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს ჩვენი ყველას ტკივილი და ჩემიც ეს ტკივილია, რომ სანამ ეს ამბავი არ მოგვარდება, სულ ეს სისხლის დენა სულ გვექნება. იმასთან ერთად რომ მნიშვნელოვანი ალბათ მესიჯია ყველას, რომ კიდევ ერთხელ გავახსენოთ, შევახსენოთ რა პრობლემა გვაქვს ჩვენ. გარდა იმისა, შემოქმედებითაც ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. პირველ რიგში ძალიან ემოციური დღეა დღეს ჩემთვის, ძალიან მერვეულობ, ძალიან მღელავ, იმიტომ რომ ფაქტიურად ჩემი 9 წლის ოცნება დასრულდა დღეს. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფილმი, ეს არ არის ჩემთვის როგორც მორიგი ქართული კინო, ეს არის ჩემთვის ისტორია, რომელიც ჩვენ შევქმნით დიდი პასუხისმგებლობით, დიდი მოწიწებით. ვქნიდი თუ ახლო ეს ისტორიას, რომელიც თითეული ქართველისთვის ძალიან ძვირფასი და ძალიან საყვარელია და ამიტომ გამომდინარე აქედან ჩვენ არ გქონდა შეცდომის დაშვების უფლება. საკმაოდ რთული სამუშაო იყო, ძალიან რთული, როდესაც ეხები უახლოეს წარსულს, რომლის ოჯახებიც არსებობენ, ხო, და რეალურ პერსონაჟებზე აკეთებ ფილმს, ბევრი რაღაცა არის გასათვალისწინებელი. რაც იყო ჩვენი მთავარი მესიჯი, რომ ქართველი კაცი სისხლის ბოლო წვეთამდე იბრძოლებს და არ დათმობს საკუთარ მიწა-წყალს. ეს არის ჩვენი მთავარი მესიჯი. ეს არ აქვს მნიშვნელობა იქნება სამხედრო მოსამსახურე, იქნება სოფლის მოსახლეობა თუ სასულიერო პირები. ჩვენ გმირები ყოველთვის ყავს და გვეყოლება მომავალში. მთავარია ეს არ დავკარგოთ, შევკრათ მათი გმირობის ფაქტები და აი ესეთი ღონისძიებები რაც შეიძლება მეტი გავაკეთოთ. სურათი ასახავს 2008 წლის 11 აგვისტოს სოფელ შინდისში მეორე ქვეითი ბრიგადის საინჟინრო ოცეულისა და რუსეთის 58 არმიის უთანასწორო ბრძოლას, გმირულად დაღუპული ქართველი ჯარისკაცების ისტორიასა და ქვეყანაში არსებულ საომარ ვითარებას. ამ ფილმის გამოსვლა ძალზე მნიშვნელოვანია, რომელიც ასახავს იმ რეალობას, რომელიც ჩვენ გადავიტანეთ 11 წლის წინ. გულის ტკივილს ვიტყვი, რომელიც არის დაკავშირებული ისევ ამ გაშუქებასთან ჩვენი ისტორიისა ბოლო წლების აფხაზეთთან მიმართებაში მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმე ფილმი იყო გადაღებული, ვერც ერთმა ფილმმა ვერ ასახა რეალურად ის სურათი, რომელიც იყო აფხაზეთში და მოსახლეობა, რასაც განიცდიდა და რასაც განიცდიდნენ აფხაზეთის დამცველი ადამიანები. მე მაქვს იმედი, რომ ეს ფილმი იქნება ამსახველი ამ რეალური სულისკვეთებისა, რომელიც იყო იმ დღეებში დამცველებში, ჩვენს მეომარ ბიჭებში და მოსახლეობაში. აღსანიშნავია, რომ თბილისური პრემიერის შემდეგ შინდისის ჩვენება ამერიკის კინოაკადემიის საერთაშორისო სრულმეტრაჟიანი ფილმის ნომინაციაზე უცხოენოვან კატეგორიაში წარდგება. ოსკარზე ნაჩვენები ქართული ფილმი გამარჯვებისთვის იბრძოლებს და ამასთან ერთად საერთაშორისო მაყურებელს რუსეთ-საქართველოს ომსა და ქვეყნის ოკუპირებულ ტერიტორიებს კიდევ ერთხელ შეახსენებს.
დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში 28-29 სექტემბერს საქართველოს სამედიცინო სპეციალობების ასოციაციის მეხუთე საერთაშორისო კონფერენცია გაიმართა სახელწოდებით ტკივილის მულტიდისციპლინური მართვა თანამედროვე მიდგომები. კონფერენციის მიზანსა და მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ ჩვენ სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარი კი გახლავთ საქართველოს სამედიცინო სპეციალობების ასოციაციის პრეზიდენტი ექიმი გიორგი ჩაღავა. მოგესალმებით ბატონო. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. დიდი მადლობა თქვენო მოგბრძანდით. დიდი მადლობა. როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია ამ მასშტაბის კონფერენცია ამ თემაზე, რასაც ქვია ტკივილის მულტიდისციპლინური მართვა, პირველად გაიმართა საქართველოში. საინტერესო არის მიზანი კონფერენციის გამართვა, ასევე მასშტაბზეც რომ გვესაუბროთ და მონაწილეებზე როგორ ჩაიარა ზოგადად კონფერენცია. ჩემი აზრით კონფერენციამ წარმატებით ჩაიარა. ასეთი მასშტაბის ღონისძიება მართალია თავიდან იყო დაგეგმილი როგორც შედარებით მცირე ღონისძიება, მაგრამ მსვლელობაში გაიზარდა და 12 ქვეყნის წარმომადგენლს მოიცავდა. მე 12 ქვეყნის წამყვან ექსპერტს. ამ ექსპერტებს არა მარტო ამოძრავებდა ინტერესი საქართველოს მიმართ, არამედ მაქსიმალურად გამოევლინა დახმარება ამ მეტად მნიშვნელოვანი პრობლემის გადაწყვეტაში. ჩვენი თანამემამულეებიდან დაწყებული, როგორც არის ბატონი ირაკლი სულაქველიძე, რომელიც არის ვაშინგტონის უნივერსიტეტის პროფესორი, ტკივილის მართვის მნიშვნელოვანი სპეციალისტი და რომელიც გვთავაზობდა ეგრეთ წოდებული mindfulness, ანუ ეგრეთ წოდებული სულიერი პრობლემების უთხარი ელემენტარული რაღაცა რომ დავიწყოთ მიზერიდან, ანუ დავიწყოთ ძირითადი პრობლემების თანდათანობითი მიტანით სმენელამდე მოსახლეობისადმი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, მიუხედავად დიდი ძალისხმევებისა ამ სფეროში, მაინც დიდი მიღწევებით ჩვენ არ გამოვირჩევით. კონკრეტულად საქართველოს გულისხმობ, რასაკვირველია, ყველანაირი თვალსაზრისით. ეხლა რატო ხდება ეს? იმიტომაც არის შედგა ეს ფორუმი, მრგვალი მაგი და მონაწილეობდნენ იტალიის ორი წარმომადგენელი, თურქეთის, სამხრეთ კორეის, უკრაინის, ნიდერლანდების, ლიეტუვის ასევე ლიეტუვის ორი წარმომადგენელი და ჩვენი წამყვანი ექსპერტები. ტკივილი მოგესალმებათ, ეს არის ძალიან ისეთი რთული ფენომენი, რომელიც მოიცავს ფსიქოემოციურ, ფიზიკურ და სოციალურ ასპექტებს ადამიანის ცხოვრებისა და ადამიანის უფლებაა, რომ მან მიიღოს შემსუბუქება ტკივილისგან. ქრონიკული ტკივილი წარმოადგენს ტკივილის 20%-ს და დიდ პირთად აწევს როგორც ოჯახს, ისე საზოგადოებას. ჩვენ კადრებს ავხედავთ კონფერენციის სწორად. რასაკვირველია. საინტერესო რომ ამაზე საუბარი დაწყებულია, მაგრამ ამის აქტუალიზაცია მოხდა გუშინ წინ. თქვენ ბრძანეთ რომ არა გვაქვს დიდი გამოცდილება ამ მიმართულებით, თუმცა აი საინტერესოა მაინც ვინ იყვნენ ჩვენი მხრიდან, ანუ ქართული მხრიდან ჩართულები, ვინ იყვნენ აი კონფერენციის ორგანიზებაში თქვენთან ერთად ბუნებრივია და ვინ მონაწილეობს. კონფერენციაში უშუალოდ ეს არის მეხუთე საქართველოს სამედიცინო სპეციალობების ასოციაციის საერთაშორისო კონფერენცია. რასაკვირველია, მხარდაჭერით პირველ რიგში ტულდიანის სახელობის სამედიცინო უნივერსიტეტის მათ დიდ მადლობას ასე ვთქვათ უხდი მონაწილეობისთვის, ბიოსამედიცინო ცენტრის ბერიტაშვილის სახელობის მოგეხსენებათ, რომ ბერიტაშვილის დღეებია. სულ ცოტა ხნის წინ გავხდით ბეჯინში ბატონ დავით ნადარიაშვილთან ერთად და დიდი ჩვენი თანამემამულე, რომელიც საჭიროებს გაცილებით მეტ მოფერებას ვიდრე არის დღემდე. ასევე ჯავახიშვილის უნივერსიტეტი, ასევე სამედიცინო უნივერსიტეტის ასე ვთქვათ წამყვანი სპეციალისტები, რომელიც ანუ სპიკერები წარმოდგენილი ასევე პალიატიური მზრუნველობის და ზოგადად ტკივილის პოლიტიკის უახლოესი მიღწევების ასპექტში გარკვეული ადამიანების ჯგუფი იყო. უბრალოდ შეგვეძლო მოგვეცვა გაცილებით უფრო დიდი სფერო ვიდრე მარტო ზოგადი პრობლემები ტკივილის მართვისა, თუ თავის ტკივილი, თუ წელის ტკივილი, თუ დიაბეტი, როგორც არის, მაგრამ ბატონი რამაზყურაშვილი მონაწილეობს ჩვენი სექციის წარმომადგენელი საინტერესო მოხსენებით, მაგრამ შეუძლებელია ყველაფრის მოცვა. თავია დაწყება. აი რა იყო მაშინ საკანონმდებლო ასპექტების გამახვილებით, იმიტომ რომ ადამიანს, რომელიც მოდის და მას რაღაცა ძლიერი ტკივილი აწყობს, სულ არ აინტერესებს საიდან მოვაშვება, მას უნდა შვება. ამიტომაც მულტიდისციპლინური მიდგომა საერთოდ ჩვენი ასოციაციის და საერთოდ თანამედროვე მიდგომის არის კონტექსტი, რომელიც მიმართულია პაციენტზე. პაციენტი და ექიმი ეს არის ის
აუცილებელი ბმული, რომელსაც უნდა თან სდევდეს დაზღვევა, რეგულაციები, სახელმწიფო მატერიალური ფაქტორი ასეთ რომ ამ ვექტორის გარეშე, ამ ალიანსის გარეშე წარმატების მიღწევა შეუძლებელია. დიახ. თავარი სიახლე, რაც გახმოვანდა კონფერენციაზე და რაც დაგვეხმარება, რომ ეს მიმართულება, მედიცინის ეს მიმართულება განმავითაროთ ჩვენს ქვეყანაში. ალბათ სიახლე არის რომ მზაობა ამ მიმართულებით, თქვა დისკუსიის მზაობა უკვე მნიშვნელოვანია. რაც სიახლეებს შეეხება უახლესი მიღწევები რაც არის მაგალითად თავის ტკივილის მართვის თვალსაზრისით ეგრეთ წოდებული მონოკლონალური ანტისხეულების გამოყენება შაკიკის პრევენციის მიზნით და რა მიღწევებია, რა მიდგომებია, რა მიმართულებია არაფარმაკოლოგიური მეთოდები თავის ტკივილის მართვისა. ზოგადად მიდგომა წელის ტკივილის მიმართ. ნეიროქირურგიული ჩარევა, ჩვენი მოხსენება გააკეთა ასევე ირაკლი ჭელიშვილი. ყველა ეს ასპექტი არის მხოლოდ მრავალი წახნაგი იმ პრობლემებისა, რომელიც იყო წარმოშინდა და რა შეგვიძლია ამ ეტაპზე და საით კი უნდა მივდიოდეთ, მაგრამ თავარი არის რომ ექსკალაციური თერაპიის ეტაპი და მართვა სპეციალისტების მიერ და საზოგადოების მიმართ კონკრეტული ნდობით აღჭურვილი მულტიდისციპლინური საბჭოს მიერ ეს აუცილებელი ასპექტია. ამას უნდა მართავდეს პროფესიონალთა გუნდი და არა სახელმწიფო. წამლების კვოტირებას, პოლიტიკას, ერთი უკიდურესობა არის შტატებში, რაც არის ოპიოიდების ჭარბი გამოყენებით გამოწვეული პრობლემები. მეორე უკიდურესობა არის საქართველოს, როცა ადამიანს ვისაც სჭირდება არაწვდიან და უბრალოდ ვერ მოძებნით ოფიციალური გზით, მე ვამბობ ლეგალური გზით, თორე არალეგალური გზით რა ხდება, ჩვენ ნაკლებად გვეხება, სამწუხაროდ არ არის მისაწვდომი. ეს კანონმდებლობა როგორ არეგულირებს? მაგას ვამბობ, აი, როცა ყველაზე დიდ მიღწევად არის მიჩნეული, რომ ტაბლეტირებული მორფინი შემოვიდა, თქვათ, და ეს მიღწევა ბოლო 1 წლის, მე მგონი ეს კი ბატონო დიდი ძალისხმევა, მაგრამ დიდი მიღწევა არ არის, იმიტომ რომ არჩევანი ძალიან ღარიბია. განათლების საკითხები ექიმებში და პაციენტებში ძალიან დაბალია. ამიტომაც ამ თემაზე უნდა ინტენსიური კარგი გაგებით ლობიზმის შესაბამისი სტრუქტურებთან მიმართებაში და მრგვალი აქ არავინ არ არის ასე ვთქვათ ერთ-ერთი მოთამაშე რომელმაც იცის ყველაფერი. ეს არის მსჯელობის და რასაკვირველია სახელმწიფოს ჩართულობის მეტი აქტიურობით საზოგადოებასთან ერთად. საინტერესოა სად გაიმართა კონფერენცია და ალბათ გეყოლებოდა მხარდამჭერები, იმიტომ რომ არ არის ადვილი ამ ყველა მასშტაბის ჩატარება. კონფერენცია გაიმართა სასტუმრო Best Western-ში. ეს არის თბილისის ბიზნეს ცენტრი. სპეციალურად დავიჩეთ ისეთი ნეიტრალური მოედანი, იმიტომ რომ შეთავაზება იყო იგივე ჯავახიშვილის უნივერსიტეტიდან, იგივე ბერიტაშვილის სახელობის სამეცნიერო ცენტრიდან, ბიოსამეცნიერო ცენტრიდან სივრცის, მაგრამ ჩვენ ზუსტად დავიჩეთ, რომ ყველა დაინტერესებული მხარე, ყველა დაინტერესებული სამეცნიერო უნივერსიტეტიდან შეკრებილი იყო სადღაც და ეს იყოს თავისუფალი დისკურსი თემაზე. საერთოდ მივდივართ. მე ვისურვებდი, რომ ცოტა მეტი ასეთი ადამიანი, რომელიც გახდათ როგორც არის ანტონიო ფედერიკო მაგალითად, შვეკინო ტედესკი, რომელიც ფანტასტიკური მოხსენებები არის, რომელიც რაც კი არის კიუში დიდი პრემიები მოპოვებული ბოლო წლებში და ისე ცნობადი სახეებია, რომ ადამიანები, რომელიც მოდიოდნენ ამ შეხვედრაზე, 2 დღის კონფერენციაზე, დიდი კმაყოფილებით გამოდიოდნენ, რომ ეზიარებიან მასტერ კლასს რაღაც თემებზე. არა მარტო ტკივილი, დეპრესია, თუ არის ევროპაში დეპრესიის დღე გამოცხადებული. ტკივილის დღე რატო არ შეიძლება იყოს გამოცხადებული საქართველოში? დეპრესიას თან ახლავს ტკივილი? რასაკვირველია. ეს ცალკე მოხსენებს, ხოში კორეელი ერთ-ერთი მონაწილე არის საინტერესო სამხრეთ კორეელიდან, რომელიც არის ძალიან დიდი სპეციალისტი თავის ტკივილის, ასევე ძილის სპეციალისტი, ცნობილი და ვიცე-პრეზიდენტი იყო სამხრეთ კორეის მეცნიერებათა აკადემიის სპეციალურად ჩამოვიდა აბსოლუტურად უანგარო. ბილეთის კი თვითონ იყიდა და ყაზბეგში მიუტყო და გუშინ ჩვენ აღარ იყო ჩვენთან მე ვამბობ სოციალურ აქტივობებში და მაინდა-მაინც მიდოდა ყაზბეგში
სამება ენახა. ხო, საინტერესო მომენტებია ისეთი, რომ რა თქმა უნდა, თან დაათვალიერეს საქართველოს და სხვა კულტურული შრიდა, მაგრამ აი ეს სულიერი ძეგლების მიმართ ინტერესი, მაგრამ ორი დღით ჩამოვიდა მხოლოდ რომ მეტი არ ქონდა. სოციალური აქტივობები ახსენეთ და ვიცი რომ ნინო ქათამაძემ სპეციალურად მე მინდა კონფერენციის მონაწილეთათვის გამართა კონცერტი. რასაკვირველია, პირველ რიგში დიდი მადლობა პარტნიორებს, ვინც ვახსენე ტვილდიანის უნივერსიტეტი და ბიოსამეცნიერო ცენტრი, ბატონი ლევანი ტვილდიანი და დათო ნადარეიშვილი, მაგრამ გარდა ამისა, ყველა იმ გამსის, ანუ საქართველოს სამეცნიერო სპეციალობების ასოციაციის ბორდის წევრებს, ანუ ეგრეთ წოდებული საბჭოს წევრებს, რომლებიც გუელში ამომიდგნენ, მათ გარეშე წარმოუდგენელი ამის გაკეთება, რასაკვირველია, არ შემიძლია არ ვახსენო ნინო ქათამაძე, რომელიც აბსოლუტურად უანგაროდ, არა იმიტომ რომ მეგობრები ან პაციენტი, ექიმი, არამედ გზნობს ისეთ თემებს, რაც აქტუალურია ამ ქვეყნისთვის. აბსოლუტურად თავის ბენდით დაამშვენა ესე ეგრეთ წოდებული ჩვენი საღამო სტუმრებთან ერთად, რაც ძალიან დიდი შთაბეჭდილება დატოვა. დიახ. ძანეთ რაღაც დასრულება გიდათ და მაინც დიდი მადლობა სარაჯიშვილს. დიახ. იმიტომ ესეთი მეცენატები, როგორც იყო სარაჯიშვილი, მე არ ვამბობ ფექტორებზე, ანუ ქარხანაზე. საქართველოს მეტი უნდა ყავდეს. დიახ. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გიორგი და დავამატებთ იმასაც რომ კონფერენცია ჩატარდა განათლებისა და მეცნიერების ფესტივალის ფარგლებში და დიდი იმედი გვაქვს რომ მსგავსი კონფერენციები ზოგადად დაამაღლებს ჩვენს ქვეყანაში მედიცინის განათლების დონეს და ამ მხრივ არის ძალიან მნიშვნელოვანი კიდევ მეცნიერება წარმატებისკენ. დიახ. დიდი მადლობა შევახსენოთ მაყურებელს რომ კონფერენციის ორგანიზატორი საქართველოს სამედიცინო სპეციალობების ასოციაციის პრეზიდენტი გიორგი ჩახავა საუბრობდა სტუდიაში. მცირე ვიდეო ანონსის შემდგომ წერალი მაკაჯოხაძე შემოგვიერთება ახალი წიგნების წარდგენებით, ასე რომ დაგველოდეთ. რა მიმართებაში ერთმანეთთან რწმენა და ცოდნა, რელიგია და მეცნიერება, ეს არის ის დილემა და ის საკითხი, რომელიც ყოველთვის აინტერესებდა და აწუხებდა ადამიანს ნებისმიერ საუკუნეში და მით უფრო დღეს 21 საუკუნეში. ზუსტად აი აქ მეცნიერება ჩერდება და ძალიან უჭირს აი ესეთი გამოერთიანებელი მატრიცული ჰიპოთეზის შექმნა, რაც მოგცემს საშუალებას, რომ არა აღწერო, რომ აი ამ სწორხაზში ამდენი წერტილია, ეს სწორი ხაზი აი ამ ფერის არის, იმ ფერის არის, ესეთი ეს არამედ თქვა ეს სამკუთხედი რა თუ წარმოგვიდგება. შეუძლებელია დანაწევრებულმა ადამიანმა შექმნას რაღაცა მთლიანობა. ანუ ჯერ თვითონ უნდა გამთლიანდეს. და ზუსტად აი მთლიანობა მიიღწევა ღმერთში. სამშაბათს 20 საათზე გორისა და ატენის მიტროპოლიტი ანდრია გვაზავა და ვეტერინარიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი გელა ღვაშვილი ისაუბრებენ რელიგიისა და მეცნიერების ურთიერთკავშირის შესახებ. გადაცემაში ზღვარი მარინა კაჭარავასთან ერთად. ის ერთ-ერთი პირველი იყო მათ შორის, ვინც ერთიანი ევროპის იდეას ჩაუყარა საფუძველი. 40-იან წლებში მას როგორცაც ჩამოუყალიბდა ეს იდეა ევროპის გაერთიანებისა. მან ერთ ფრანგ კოლეგასთან ერთად კონსტიტუცია შექმნეს, მომავალი ევროკავშირის კონსტიტუცია. კონსტიტუციის ეს დებულებები ძირითადად დღესაც ფაქტურად დღესაც მოქმედია ევროკავშირში. ევროკავშირის საკითხებით დაინტერესებულ მკვლევარებს ამ მხრივ მნიშვნელოვანი სამუშაოელი. დღეს ისიც კვლევის საგანია თუ როგორ ესმოდა მაშინდელ ევროპას მისი ერთიანობის იდეის ერთ-ერთი შემოქმედის. პროფესორ მიშელ მუსხელის სიტყვები: ფედერალიზმი მომავლის დიდი მეცქვის ახავს. 4 შაბათს, 2 ოქტომბერს, 21 საათსა და 30 წუთზე. გადაცემა მიშელ მუსხელი. ერთიანი ევროპისთვის. ერთსულოვნების ეთერში.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვაგრძელებთ გადაცემას. გამოიცა მონაზონ ელენე ნაფეტვარიძის ახალი წიგნები, სახელწოდებით გზები და გზაჯვარი დინები, ასევე წვეთი ზღვაში და ამასთან ერთად გამოიცა დაუჯდომლების კრებული, რომელიც აერთიანებს 5 დაუჯდომელს. აქვე აღნიშნავთ იმასაც, რომ სიახლე აი ამ კრებულში არის ის, რომ აქამდე არ არსებობდა აწყურის ღვთისმშობლის ხატისადმი მიძღვნილი დაუჯდომელი და აი ამ დაუჯდომელში შესული არის სწორედ ეს ახალი დაუჯდომელი, რომელიც შედგენილი არის მონაზონ ელენე ნაფეტვარიძის მიერ. წიგნების შესახებ ჩვენ ვისაუბრებთ სტუმართან ერთად. სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენ სტუმარს. ჩვენი სტუმარი გახლავთ მწერალი მაკა ჯოხაძე. მოგესალმებით ხალბატონო მაკა. ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ვიდრე დავიწყებთ წიგნების შესახებ საუბარს, მინდა რომ ზოგადად მონაზონ ელენეს შესახებ რამდენიმე სიტყვით მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს ინფორმაცია. მონაზონი ელენე ნაფეტვარიძე მონაზონად აკურთხეს 1994 წელს და მას ეკუთვნის სიტყვები მომეცი ძალი არ ვიყო მხდალი, ტყუილად არ მერქვას ქრისტეს ხედარი. და ეს თვისებები მისი მხნეობა, ასე ვთქვათ, შემართება, აისახა როგორც მის შემოქმედებაში, ასევე მისი აფხაზეთში ყოფნის პერიოდშიც, როდესაც ის ახლდა მაშინდელ მმართველს, ცხუმ-აფხაზეთის ეპარქიისა, მეუფე დანიელს და მასთან ერთად იყო ბოლომდე სხვა სულიერ შვილებთან ერთად ბუნებრივია სოხუმის დაცემამდე და შემდეგაც უკვე მრავალი გასაცდელი მათ ერთად გამოიარეს. აქვე მაყურებელს ვეტყვი იმასაც, რომ 2015 წელს უწმინდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ დედა ელენე დააჯილდოვა ოქროს ჯვრის ტარების უფლებით. ხალბატონო მაკა, ვიდრე ჩვენ გადავალთ წიგნებზე და ვისაუბრებთ სწორედ აი ამ წიგნების შესახებ, რომელიც არის წარმოდგენილი ჩვენ სტუდიაში, დედა ელენეს შესახებ თქვენც რომ უთხრათ რამდენიმე სიტყვით მაყურებელს, მოგვითხროთ, ვინ იყო ის, ვიდრე გახდებოდა მონაზონი საერო ცხოვრებაში. კი ბატონო. მე კი მართალი რომ გითხრათ, დედა ელენე გავიცანი უკვე როგორც მონაზონი, ქალბატონი, მაგრამ ვიცი მისი საერო ცხოვრების შესახებ. საერო ცხოვრებაში მის სახელი და გვარი იყო ლალი ნაფეტვარიძე არის. მას დამთავრებული აქვს თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის დასავლეთ ევროპის ენებისა და ლიტერატურის ფაკულტეტი, სწავლობდა მოსკოვის სამეცნიერო აკადემიის ენათმეცნიერების ინსტიტუტში და დაამთავრა ლაიფციგის უნივერსიტეტი გერმანისტიკის განხრით. 72 წლებში, 72-დან 92 წლების ჩათვლით იგი ლექციებს კითხულობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში გერმანულ ენასა და ლიტერატურაში. და კიდევ რამდენიმე ენაზე საუბრობს, ხო? ბრწყინვალედ საუბრობს რამდენიმე ენაზე, დიახ, იცის ენები ძალიან კარგად, არის ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი. და უნდა გითხრათ, რომ მისი სტუდენტები, რამდენიმე მათგანს ვიცნობ, ყოფილ სტუდენტებს, დღემდე აღფრთოვანებით იგონებენ მის შემოქმედებით ლექციებს, თუ შეიძლება ასე ითქვას და ერთ-ერთი ქალბატონი, მისი თანაკურსელი, მშვენიერი მთარგმნელი, ინგლისური ენის სპეციალისტი ქეთევან თოხარელი, ამას წინათ მეუბნებოდა, რომ არა მარტო ეხლა არიან ვარსკვლავებიო, ჩვენს დროშიც იყვნენ ვარსკვლავებიო და ჩვენს ფაკულტეტზე აი ვარსკვლავებით ბრწყინავდა ყოველთვის ლალი ნაფეტვარიძეო. აი ეს მოკლედ, ძალიან მოკლედ, ალბათ რაც შეიძლება მისი ახლა როგორც წერამა შეგვიფასეთ მისი ნაშრომები, რომელიც ჩვენთან ერთად არის, წარმოდგენა, ფაქტობრივად წარდგენება ხდება ჩვენს ეთერში, ორი წიგნი აქვს. გაჯვარი დინები და წვეთი ზღვაში. რაზეა ეს წიგნი და როგორ შეაფასებთ თქვენ როგორც მწერალი? კი ბატონო. ამ წიგნებსაც ახლავს თქვენი წინასიტყვაობები, როგორც სხვა მის კრებულებსა და ესეებს. ლექსებს წერს ხოლმე, და ელენე, მე ვიცი ეს, შეიძლება არ იცის, შეიძლება იცის. ლექსებს ჩანაწერები აქვს, მას ესეები აქვს და ძალიან საინტერესო პატარა ნოველებიც აქვს. მოგახსენებთ გზები და გზაჯვარი დინები და ეს ორი წიგნი რაღაცნაირად ერთდროულად ერთად უნდა გამოცემულიყო, ერთ წიგნად უნდა გამოცემულიყო, მაგრამ მე მიიღეს ასეთი გადაწყვეტილება და მე ვფიქრობ, რომ სწორია ეს გადაწყვეტილება, რადგან ეს მეორე წიგნი წვეთის ზღვაში წმინდათ ომის პერიოდს შეეხება და სოხუმს შეეხება. ეხლა გზებზე და გზაჯვარი დინებზე ძალიან ბევრი რამ შეიძლება ითქვას. მაგრამ ვითვალისწინებ რა ჩვენს გადაცემის ფორმატს და საეთერო დროს უნდა მოგახსენოთ რამდენიმეზე განსაკუთრებით მინდა შევაჩეროთ თქვენი ყურადღება. ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია რა პერიოდში
დროის რომელ კონტექსტში, როგორი სულიერი განწყობილებების მქონე ეპოქაში იწერება და გამოდის წიგნი. ამასთან დაკავშირებით მე მინდა გაგახსენოთ ჰაინრიხ ბიოლის ესეთი სიტყვები ფრანკფურტულ დღიურებში აქვს მას ასეთი ჩანაწერი. რელიგია როგორც ასეთი ყველა საზოგადოებრივი ჰიპოსტაზი თურთ იმყოფება თავდაცვის და არა შეტევის პოზიციაში. იგი ჯერ მხოლოდ ალყაშია, მაგრამ მალე შეიძლება შეირისხოს. ან ისეთ მდგომარეობაში აღმოჩნდეს, როგორც აღმოსავლეთ ევროპაშია დღეს ალყა შემორტყმულიც და შერისხულიც. მე ახლა შემთხვევით არ გავიხსენებ ბიოლის ეს ციტატა, რა თქმა უნდა, ჩვენ ბოლო ათეული წლებია თვალს ვადევნებთ თუ როგორი გააფრთებით, როგორ მზაკრულად, ძალიან ხშირ შემთხვევაში გამჭვირვალედ და უნიჭოდ ებრძვიან ჩვენ სარწმუნოებას, ჩვენს დედა ეკლესიას, პატრიარქს, საუკეთესო სულიერ ღვაწლში მყოფ ადამიანებს. ეს ძალიან სამწუხარო ფაქტია, მაგრამ არც თუ ისე საშიში ფაქტი მოგეხსენებათ, ყველაფერი ღვთისნება და ღვთისნებით წყდება. 80-იანი წლების დასასრულიდან საქართველოს სულიერმა მოძღვარმა ჩვენმა პატრიარქმა თავის სასულიერო პირებთან ერთად უერთგულეს და უახლოეს სასულიერო პირებთან ერთად გადაწყვიტა საოცარი რამ საქართველოს ხელახალი ქრისტიანიზაცია თუ შეიძლება ასე ითქვას და მან მოახდინა ადამიანური და ღვთაებრივი ენერგიის სრული კონცენტრირება აი ამ საქმეში. ჩადოდა ამ დროს უამრავი იდეა გაჩნდა, უამრავი პროექტი გაჩნდა, ერთ-ერთი მათგანი დიადი გზის დასაწყისი, როდესაც ხდებოდა ვთქვათ ჩვენი ხატების სასწაულმოქმედი ხატების და ისედაც სიწმინდეების შეტანა საქართველოს ნებისმიერ კუთხეში და ნებისმიერ სოფელში ეს გრანდიოზული სამუშაო ჩატარდა ამ თვალსაზრისით. პილიგრიმობა წმინდა ნინოს გზაზე ფეხით მოლოცვა ესეც ერთ-ერთი პირველი იყო თუ პირველია ხო კი ერთ-ერთი პირველი იყო დიახ და ამ გზაზე რაც შეეხება საიდუმლოს ჩვენ ყველამ ვიცით რომ არჩევანი საიდუმლოა და ამიტომ ამ საიდუმლოს შეიძლება ბოლომდე ვერც ჩავწდეთ, მაგრამ ფაქტია რომ ეს ყველაფერი მეუფე დანიელ სანდო თავის დროზე პატრიარქმა და მეუფე დანიელმაც თავისი სამწყსო თუ შეიძლება ასე ითქვას გალობლები, მონაზვნები, სასულიერო პირები, იერარქები შემოიკრიბა და ისინი მოედნენ სრულიად საქართველოს. ამ წიგს თავისი როგორ თქვა, თავისი გამოსხივება აქვს, თავისი ძალიან კეთილშობილი ენერგია გააჩნია. უაღრესად მნიშვნელოვანი წიგნია იმიტომაც, რომ ეს წიგნი იქნებოდა იმ დროს, როდესაც იწერებოდა იმ დროს, როდესაც ძალიან დიდი გამარჯვებების, აღმაფრენების მერე საქართველოში ხდება მოულოდნელად დაცემა, თუ შეიძლება ასე ითქვას და გაურკვევლობა, დაბნეულობა არის და ამ დროს, რა თქმა უნდა, ადამიანებს ძალიან სჭირდებათ ღვთის სიტყვა, სასულიერო პირები და ეს სასულიერო პირები მიდიან ხალხში და როგორც აღნიშნე საქართველოს ყველა კუთხეში, აბსოლუტურად ყველა რეგიონში, სოფლებში შედიან და როგორ თქვა, რწმენის გაშენება თუ შეიძლება ასე ითქვას, მოშენება და გაძლიერება, როგორც ვენახებისა ისე ხდება აი ამ შემთხვევაში სოფლებში. ჩადიან და დედა ელენეს ამ წიგნში აღწერილი აქვს საოცარი სკრუპულოზურობით, ძალიან დიდი სიყვარულით, რამდენი ადამიანი მოინათლა, ვთქვათ, რამდენმა წყვილმა დაიწერა ჯვარი, რამდენი ეზიარა, რამდენმა აღსარება თქვა. ერთ სიტყვით საეკლესიო საიდუმლოებში რამდენმა ადამიანმა მიიღო. შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ქვეყნის უახლესი ისტორიის ძალიან საინტერესო მომენტებს ასახავს. დიახ, ელისაბედ, ძალიან კარგი შეკითხვა მომეცით, იმიტომ რომ ამ წიგნის უმთავრესი დანიშნულებაც ალბათ ის არის, რომ არ დაიკარგოს სამომავლოდ და ისტორიაში დარჩეს ის, თუ შეჭირების ჟამს რას აკეთებდნენ, თქვათ, ჩვენი
სასულიერო პირები და როგორ სჭირდებოდა ეს სიტყვა იმ დროს ხალხს. ფაქტობრივად მიტოვებული იყო ღვთისგან თითქოს და ერთი შეხედვით ეს ხალხი. მე იცით რომ რა არის კიდე სასულიერო პირების ღვაწლზე ჩვენ ძალიან ზედაპირული წარმოდგენა გვაქვს. მე რა თქმა უნდა საუკეთესო წარმომადგენლებს მაქვს ამ შემთხვევაში ლაპარაკი და ეს იმის ბრალიც არის ალბათ რომ პოლიტიკოსებისაგან და ეგრეთ წოდებული საერო ცნობილი სახეებისაგან განსხვავებით მათ ისინი იცავენ დუმარების კანონს თუ შეიძლება ასე ითქვას და არ ახმაურებენ იმ სიკეთეებს ასე ვთქვათ პიარი მათთვის უცხოა არა უცხოა მათთვის დიახ რა თქმა უნდა რაც შეეხება მეორე წიგს ქალბატონო მაკა თუ პირველზე ხომ არ გინდოდა იცით რა პირველზე კიდე მინდოდა რომ იცით რისი თქმა მინდოდა ელისო რომ ეს წიგნი არ დაწერილა რაღაცა საყდრო მყუდროებაში, სენაკში, სიმშვიდეში, არ დაწერილა თქვათ როგორც იაპონელი დედები ყოფილი დედოფლები წერდნენ თქვათ სასახლის სენაკებში და მე ამ დღიურებში ძირითადად გაფრენილ ახალგაზრდობას მისტიროდნენ და ნოსტალგია ჰქონდათ იმ სიყვარულისა, რომელიც ოდესღაც განეცადა და არა ეს წიგნი პირდაპირი მნიშვნელობით, ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით დაიწერა ღიაცის ქვეშ დაიწერა. თან დაიწერა ქართველი მონაზვნისა, რომელსაც სამშობლოს ბედიღბლით და სიყვარულით გული აქვს გასენილი. პირდაპირ ჩამოქცეულ გუმბათებ ქვეშ იწერებოდა, ღობე მორღვეულ მიტოვებული სახლების აივნებზე იწერებოდა. აქ არის ერთი განსაცვიფრებელი ადგილი, აი სულის შემძვრელი, როდესაც დედა ელენე მოდის და შემოეყრება საფლავი ქართველი მეფის აბსოლუტურად მოუვლელი საფლავი მეფე არჩილისა და ასე შემდეგ და მე კიდე ამ წიგში სრულიად საქართველოა წარმოდგენილი თავისი ფლორა, ფაუნით, თავისი განსაცვიფრებელი სახელებით, ისეთი სახელებია სოფლებისა და ასეულობით და ათასეულობით სახელებია, რომ აი პირდაპირ მათი აკუსტიკური ჟღერადობა იწვევს როგორ გითხრათ, რაღაცა სიმფონიის განცდა გრჩები. რაც შეეხება მეორე წიგს, წვეთის ზღვაში, ეს წიგნი ასახავს აფხაზეთის ომის პერიოდს და ცნობილი არის, რომ მეუფე დანიელი რამდენიმე სასულიერო პირთან ერთად, ასევე ბავშვებთან და მოხუცებთან ერთად სოხუმიდან გამოვიდა ბოლოს. ალბათ ეს ამბებიც არის ამ წიგში მოთხრობილი. დიახ, აღწერილია, რა თქმა უნდა. მეუფე დანიელი, როდესაც გამოდიოდა სოხუმიდან, მას შესთავაზეს და დაჟინი კი არ შესთავაზეს, დაჟინებით უთხრეს, რომ იგი გემით უნდა წამოსულიყო, მაგრამ თქვა, რომ ვერ მივატოვებ ამათ როგორ შეიძლება ამათი მეტოება, მადლობა ღმერთო ასე მოხდა, იმიტომ რომ როგორც ვიცით, ის გემი დაიღუპა მაშინ. დიახ, ესეც კი არა, ეს განსაცვიფრებელი წიგნია, ომზე დაწერილი წიგნია. აღარ მახსოვს რომელიღაც მწერალს უწერია, რომ ევროპელ მწერალს უწერია, მეგონი პავიშს, რომ ჰოლოკოსტის მერე შეუძლებელი გახდა ლიტერატურა და საერთოდ ზოგადად წერაოდა. დედა ელენე მაგ რაღაცნაირად ისეთ ზღვარზე გაიარა, რომ ეს შესაძლებელი გახადა. კი, აქ არის შიშიც, სიბინძურეც, ის ჯუჯაომის აბსურდულობა, რასაც აფხაზეთის ომი ერქვა, ყველაფერი არის აქ აბსოლუტურად ღალატიც წარმოდგენილი, მაგრამ აი ყველაფერი ამაში ისე გამოატარა ადამიანები, ოჯახები, პიროვნებები, რომ გვიჩვენა დედა ელენემ, რომ შეიძლება ამ შემთხვევაშიც არა მარტო პიროვნებად, არა მარტო გადარჩე ასეთ ომში, არამედ პიროვნებად დარჩე. და ეს ღირსება. ეხლა ერთი თვალის გადავლებით რასაც შევხედე, ფაქტობრივად აი ძალიან ახლო წარმოჩენს იმ პერიოდს, ეხლა არ ახსოვს ან არ ყოფილ ომში მოხდა რასაც თქვენ ბრძანეთ. ასევე საგანგებოდ უნდა აღნიშნოს წიგნების გამოცემის ხარისხი, მართლა საოცარი ხარისხია, როგორც ეს ორი წიგნი, ასევე ლოცვანიც, რასაც გადავხედე, მე ძალიან მაღალ პოლიგრაფიულ დონეზეა. საინტერესოა ითქოს, ალბათ სად გამოიცა და ამის შესახებაც თქვენ როგორ კითხულობთ და როგორ წერალობთ. ეხლა ჩვენ უკვე ვიცით, რომ მადლობა ღმერთს დღეს უკვე ხდება კარგი და ლამაზი წიგნების გამოცემა, ზოგი უცხოეთში, ზოგი აქ ისტამბება, მაგრამ ასეთი გამოცემა მართლა იშვიათია. და ეს არის რა თქმა უნდა დამსახურება როგორც წიგნის რედაქტორის, ტექნიკური რედაქტორისა, ასევე რა თქმა უნდა იმ სტამბისა, სადაც იგი დაიბეჭდა და
განსაკუთრებით მინდა აღნიშნო ნინო ფერაძე, მხატვარი, ილუსტრატორი, რომელიც ისეთი ადეკვატურია თავისი განწყობილებებით, თავისი ფერწერით, ყველაფერი იმისა, რაც ამაში ამ წიგნშია მოთხრობილი, რომ ესეც იშვიათია. არის კარგი ილუსტრაციები, მაგრამ აი ისეთი განცდა მრჩება, რომ თვითონ ქალბატონ ნინოს ყველაფერი ეს თავის ხრებზე აქვს გადატანილი და თავისი თვალით უყურებ და ამიტომაც ეს ფერწერა მე ვიცი რომ როდესაც ამ წიგნის პრეზენტაცია უნდა გაიმართოს და მოხდეს ამ ფონზე გამოფენა იქნება ძალიან კარგი ნამუშევრებია. ალბათ კიდევ ბევრი მოგონება დარჩა დედა ელენეს, რომელიც ამ წიგნებში ვერ მოხვდა და საინტერესო იქნებოდა პირადად უკვე მასთან ამ მოგონებებზე საუბარი. მე აქვე მაყურებელს მინდა ვუთხრა რომ წიგნები უკვე ხელმისაწვდომი არის, ტაძრებში არის წიგნები შეტანილი და მინდა გითხრათ რომ შეგიძლიათ წიგნები შეიძინოთ შემდეგ ტაძრებში, სამებაში, ვაკის ელიას თაზე სამების ტაძარს გულისხმობ, მახათაზე, მეტეხში, ასევე ქაშუეთის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში, წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძარში, ვაკის სამებაში, ასევე საბურთალოს ამაღლების ტაძარში, ვარკეთილის ივერის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში, ჯვარის მამაში, რომელიც კოტე აფხაზის ქუჩაზე მდებარეობს, ნაძალადევის ივერის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში, დიდი დიღმის 100.000 ქართველი მოწამის სახელობის ტაძარში, საბურთალოს ჯვართამაღლების ტაძარში, ყდანის ლომისის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარში, ასევე თემქაზე ბიჭვინთის ღვთისმშობლის სახელობის ტაძარში და მე კიდევ ერთხელ მინდა მაყურებელს უთხრა რომ აი ამ ორ წიგნთან ერთად რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ წვეთის ზღვაში და გზები და გზაჯვარედინები ქალბატონ მაკა ეს ორი წიგნი ერთად არის ხომ ერთად არის ყუთში ამაზად ჩაწყობილია დიახ ერთად არის ეს ცალკე არის ხელმისაწვდომი და აქვე არის ხელმისაწვდომი დაუჯდომლების კრებული რომელშიც 5 დაუჯდომელი არის შესული და სიახლე არის ის რომ ამ წიგნში შევიდა აწყურის ღვთისმშობლის ხატისადმი მიძღვნილი დაუჯდომელიც, რომელიც აქამდე არ არსებობდა, დაუჯდომლებიც ასევე შედგენილი არის დედა ელენეს მიერ. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა წიგნების შესახებ სტუდიაში საუბრობდა მწერალი მაკა ჯოხაძე. დღევანდელ გადაცემას კი კახა მიქიაშვილი და ელისაბედ აბულაძე უწყებოდი. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. მომავალ შეხვედრამდე ბედნიერ დღეს გისურვებთ.